მოგესალმებით. ვაგრძელებთ ფიზიკის ვებინარების კურსს. დღეს არის მე-13 ვებინარი. მე ვარ გიორგი ლომიძე, კომაროვის სკოლის ფიზიკის მასწავლებელი და ფიზიკის სახელმძღვანელოს ერთ-ერთი ავტორი. შეგახსენებთ, რომ ვებინარები ტარდება განათლების სამინისტროს პროექტ ვებ სკოლის ფარგლებში და მასზე დასასწრებად რეგისტრაცია უნდა გაიაროთ საიტზე LG. დღევანდელი ვებინარის თემაა მუდმივი დენის კანონები. Mă ia la gagizia de pe ce-mi prezentați azi. Da, da, uite, pot. Vă tot nu, ger, uite, ține teoriul masalis axnic, șemdgon, catawat, amuțane viscan hiloze, tradițiunea, ce nu uza de buligoc, soții amuțana, da, și eu ți-te bitrom, rad și idleba, eu li am oxlat. Electrul deni, deni zala. Tamuhtul i nazi la kebis, mimartul kada adgileba, electrul i deni ets odeba. Nu, ce e nehla, ziritadat, sakme cu axul meu, an, se tocat, arsheul epsi, an liton epsi dentan, an sithe epsi dentan, da ușat, snar epsi ho. Nu am șem trova și modul vi s-a obrot, ce e robit, ar să ulep și dau șat litonip și electrul dentan, dau șat spilenzis gantar și ho, nu ic dens armocnis, tau spali electrone bi, vici talbat, vaxo sta, nu șe să vam șat am damuhtul, tau spali electrone bi, mi martul, da, da, gileba, sunt o drept electrul dens. Uh, snare și șe gileba, deni camut sau ulios, ione vi s-a șoale bitați, rat molda, an da debita damuhtul ione bi, anu ar opta damuhtul ione bi s-a șoale bitho. Argit, ca vaxelot, tenis zala, aris mahasia tebeli, electrul tenis, da, tenis zala, gamtar și gani s-a zgroba, gamtar și gani cot și droi serteul și gama vali muhtit. Tenis zala tolia, gamtar și gani cot și gasul muhtit, șepar de bisa introstan, radroșit, sam muhtma gaiara, da, guau, s-a sebe, tenis zalis, gamo s-a tueli formula, iudris cu șepar de bun testan, hedau talbat, ho. Შემდეგ მე მგონი რაღაც ტექნიკური ხარვეზი გვაქვს. თავიდან გავაზიარებ პრეზენტაციას. Ე ბატონო. Შემდეგ ე ბატონო, ხედავთ ფორმულას. C-ში, ნუ ერთეულთა საერთაშორისო სისტემაში, დენის ძალის ერთეულია 1 ამპერი. Ეს ამ უნდა გვახსოვდეს, რომ ერთეულთა საერთაშორისო სისტემაში გვაქვს 7 ძირითადი ერთეული და ამპერიც არის იმ ძირითად ერთეულებს შორის ერთ-ერთი და ნუ წრეში დენის ძალას ზომავთ ამპერმეტრით. Თუ გვაქვს დაუშვათ რაიმე წრედი, მოდი დავხაზოთ, ესე იგი დაუშვათ გვაქვს ესეთი დენის წყარო და თქვათ აქ რაიმე წინაღობა და გვინდა რომ წინაღობაში გამავალი დენის ძალა გავზომოთ ამპერმეტრი მიმდევრობით უნდა შეუერთოთ აი ამ წინაღობას. Ანუ წინაღობის ბოლოებზე, ბოლოზე, ან თქვათ ეს არის წინაღობის დასაწყისი, ხო? Შემდეგ ბოლო და ამ ბოლოს ამპერმეტრის დასაწყისი უნდა მოყვებოდეს, შემდეგ ამპერმეტრის ბოლო და შემდეგ დენის წყაროს ერთ-ერთი პოლუსი. Კი ბატონო, კარგით, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. Ძაბვა ორ წერტილ შორის ძაბვა ტოლია ერთი წერტილიდან მეორეში მუხტის გადატანისას შესრულებული მუშაობის, ელექტრული ველის მიერ შესრულებული მუშაობის შეფარდების ამ მუხტთან. ხო, ნუ აქ ხედავთ ძაბვის გამომსახველ ფორმულასაც. ჩვენ, როდესაც მე-10 კლასის ის გავიარეთ, თუ გახსოვთ, პოტენციალები, მე-10 კლასის პროგრამაზე ვსაუბრობდით წინა ვებინარის განმავლობაში, ხო, პოტენციალები, როდესაც გავიარეთ, ამ დროს ვახსენეთ, ამ დროს ვახსენეთ, რომ ძაბვა არის ორ წერტილს შორის პოტენციალთა სხვაობა. Ნუ ამ შემთხვევაში მე-8 კლასის პროგრამასთან გვაქვს საქმე და პოტენციალებს არ ვახსენებთ უბრალოდ და ვამბობთ, რომ ორ წერტილს შორის ძაბვა არის ველის ერთი წერტილიდან მეორეში მუხტის გადატანის დროს შესრულებული მუშაობის შეფარდება ამ მუხტთან. Კი ბატონო. Si sistemași, ertheulta sa ertheulta sistemași, zabui sa ertheulia erthi volti. Tu denis carostan, mie te buli tredi ari suleba, anu, sau bari razia. Tkat guax raime denis caro, ho, tkat esari denis caro, udmiu denis caro,
და მასთან მიერთებული გვაქვს რაიმე წრედი, გულისხმობთ რომ ამ წრედის ბოლოებზე ძაბვა იქნება ყოველთვის მუდმივი. ანუ ჩვენ სხვა შემთხვევებს არ განვიხილავთ, არსებობს ცხადია ცხადი ძაბვის წრედებიც, მაგრამ როდესაც ესე იგი ამოცანასთან გვექნება ჩვენ საქმე, ამოსახსნელ ამოცანებთან იქ ყოველთვის მუდმივი ძაბვის წყარო გვექნება ხოლმე, ნუ ძენის წყაროსთან შეერთებული წინაღობის ბოლოებზე ძაბვას ჩვენ არ შევცვლით ხოლმე. როდესაც წრედში ძაბვის გაზომა მოგვინდება, აი ამ ნუ დაუშვათ აი ამ წინაღობის ბოლოებზე ძაბვა თუ გვინდა გავზომოთ, მასთან პარალელურად უნდა შევაერთოთ ვოლტმეტრი. ვოლტმეტრი არის ძაბვის გასაზომი ხელსაწყომ. კარგით, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. ახლა მე შევეცდები მოკლედ გაგახსენოთ ის ძირითადი ნიუანსები, რაც დაკავშირდება ამოცანების ამოსახსნელად და ეროვნულ გამოცდებზე გამოგვადგება და ნუ რა თქმა უნდა თეორიული საკითხები ამოცანების ამოხსნის დროსაც გვექნება განხილვის საგნად. წინაღობა, გამტარის წინაღობა დამოკიდებულია მის სიგრძეზე, სიგანეზე და იმ ნივთიერებაზე, რომლისგანაც დამზადებულია გამტარი. ანუ საუბარი გვაქვს, რომ გეომეტრიულ პარამეტრებზე არის დამოკიდებული, ანუ რა სიგრძისაა გამტარი და რა განიკვეთის ფართობი აქვს, ხო? და ნუ კონკრეტული L სიგრძის და S განიკვეთის ფართობის მქონე გამტარის წინაღობა შეგვიძლია აი ასე გამოვითვალოთ, სადაც L არის გამტარის სიგრძე, S არის განიკვეთის ფართობი. Თუ წრიული ფორმის არის ეს განიკვეთი, ნუ π კვადრატით დავითვლით, ხო, მის ფართობს. ეს რო აქ რო წერია, ეს არის კუთრი წინაღობა, აი ამ გამტარის კუთრი წინაღობა, რომელიც ცხრილებში გვაქვს მოცემული. თუ ამოცანა, ნუ ეხლა თუ ამოცანა არ გეკითხება მაინდამაინც, ასე ვთქვათ, რომ კუთრი წინაღობა გამოთვალეო, ხო? მაგ შემთხვევაში ჩვენ ცხრილში უნდა მოუძებნოთ ეს კუთრი წინაღობა. სი სისტემაში, ერთეულთა საერთაშორისო სისტემაში წინაღობის ერთეულია 1 ომი. და რა არის კუთრი წინაღობა? ხო, კუთრი წინაღობა იქნება, დააკვირდით აი ამ ფორმულიდანაც ჩანს. ერის ტოლი გამოდის რო იმ შემთხვევაში თუ ელიც 1 იქნება და ესიც 1 იქნება, ხო? ანუ კუთრი წინაღობა არის ისეთი გამტარის წინაღობა, რომლის სიგრძე 1 ერთეულის ტოლია და განიკვეთის ფართობიც 1 ერთეულის ტოლია, რიცხობრივად გამოვა აი ასეთი გამტარის წინაღობა. ებატონო. კარგით, გავაგრძელოთ. ომის კანონი წრედის უბნისათვის და მიმდევრობით და პარალელურ შეერთებასაც შევეხოთ, გამტარების მიმდევრობით და პარალელურ შეერთებას. Ну, ჯერ ვახსენოთ ომის კანონი. ესე იგი, თუ გვაქვს დაუშვათ რაიმე ხელსაწყოებისაგან შედგენილი წრედი, R1 წინაღობა, დაუშვათ აქ არის R2 წინაღობა, ხო? აქ არის R3 წინაღობა და ასე შემდეგ. და თქვათ აქ დენის წყაროს დადებითი პოლუსი, დენის წყაროს უარყოფითი პოლუსი, ა ბატონო, R2 და აქ R3. ესე იგი, ჩვენ ომის კანონს აი ცოტა რამოდენიმე სლაიდის შემდეგ შევეხებით. ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს ომის კანონზე მხოლოდ წრედის კონკრეტულ უბანზე. მაგალითად, აი ეს ხო მთლიანი წრედია. აი მთლიანი წრედის AB უბანზე გვაქვს მხოლოდ რაღაცა R1 წინაღობა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ უბანში დენი, აი აქ გამავალი დენი ტოლი იქნება ამ უბნის ბოლოებზე არსებული ძაბვა, ანუ A და B წერტილებს შორის არსებული ძაბვა, გავყოთ ამ უბნის წინაღობაზე, ნუ რაც არის A და B წერტილებს შორის. ანუ ეს არის ომის კანონი წრედის ერთი კონკრეტული უბნისათვის. შეგვიძლია ეს უბანი ისე დავხაზოთ, რომ შეიცავდეს ორ წინაღობას ერთდროულად და ცხადია მერე ამ ორი წინაღობის ბოლოებზე არსებულ ძაბვას გავყოფთ მათ ჯამურ წინაღობაზე, ხო? ებატონო, ამას ეწოდება ომის კანონი წრედის უბნისათვის. ახლა მე ძალიან მინდა რომ მივაქციოთ ყურადღება აქ ფიზიკას. შეიძლება რომ ეს ომის კანონი ასეც გადავწეროთ, რომ უუდრის IR-ს, რა თქმა უნდა, ხო? ანუ ამოცანებს ახლა, როდესაც მოცემული გვაქვს გამტარში გამავალი დენის ძალა და გამტარის წინაღობა, მათი ნამრავლი მის ბოლოებზე, წინაღობის ბოლოებზე ძაბვა იქნება, მაგრამ აი აქ ახლა თუ დავაკვირდებით, აი აქ U არ განისაზღვრება ით და ერით, ანუ ძაბვა გამტარის ბოლოებზე არ განისაზღვრება დენის ძალით და წინაღობით. ძაბვა საერთოდ არ არის დამოკიდებული გამტარის ბოლოებზე, რა ძაბვა იქნება, ეგ საერთოდ არ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რა დენი გადის გამტარში, რა წინაღობა უ გამტარს. ასე შეიძლება უბრალოდ გამოვთვალოთ ეს ძაბვა, თორე ძაბვას განსაზღვრავს დენის წყარო და ნუ გამტარის ბოლოებზე რა ძაბვა იქნება, მაგის მიზეზი და ესე ვთქვათ, ეგ დამოკიდებული არის მხოლოდ და მხოლოდ დენის წყაროზე. აი დენი გამტარში განისაზღვრება ძაბვით და განისაზღვრება წინაღობით. ანუ ის თუ რა დენი იქნება გამტარში,
დამოკიდებულია იმაზე თუ რა ძაბვა იქნება გამტარის ბოლოებზე და იმაზე თუ რა წინაღობა აქვს მოცემული გამტარს. Ანუ ეს არის მიზეზი, დენის ძალა, ძაბვა და წინაღობა არის, უფრო სწორად, დენის ძალა არის შედეგი, ძაბვა და წინაღობა არის მიზეზი და მიზეზი. Აქ მიზეზ შედეგობრივი კავშირი მსგავსი არ არის. Ანუ ძაბვა არ არის შედეგი და დენის ძალა და წინაღობა არ არის მიზეზი. Ანუ ომის კანონი ამ ფორმით შეიძლება უბრალოდ მათემატიკური გამოთვლებისთვის დავწეროთ, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ არის შემდეგი, რომ დენის ძალა არის პროპორციული ძაბვის, გამტარის ბოლოებზე ძაბვის და უკუპროპორციული გამტარის წინაღობის. Ე ბატონო. მიმდევრობით შეერთებას შევეხოთ. Ესე იგი, მომხმარებლების მიმდევრობით შეერთება. Მე ახლა დავხაზავ აქ, ჩვენ ჩამოწერილი გვაქვს 4 ძირითადი თვისება გამტართა მიმდევრობით შეერთების დროს, რაც უნდა ვიცოდეთ და რაც ძალიან ძალიან წაგვადგება ამოცანების ამოხსნისას. Ესე იგი, პირველი ეს არის მიმდევრობით შეერთებულ უბნებში, ახლა აქ უბნები რო წერია, ნუ რა თქმა უნდა გულისხმობთ რაღაც ესე თქვა მონაკვეთებს, სადაც არის ჩართული დაუშვათ ერთი წინაღობა და დაუშვათ ერთი წინაღობა. Მე მოდი ამ შემთხვევაშიც ორ ცალ წინაღობას შევაერთებ მიმდევრობით. ცხადია, აქ შეიძლება 3, 4, 5 და ასე შემდეგ შევაერთოთ, ხო? მიმდევრობით შეერთებულ უბნებში გამავალი დენის ძალები ერთმანეთის ტოლი, ანუ აქ რა დენის გადის, აქ იგივე დენი გადის. მე დროის სიმცირის გამო არ დავიწყებ, ესე თქვა დეტალურად საუბარ თუ რატომ გადის აქ ერთ და იგივე დენი, უბრალოდ ფაქტებს შეგახსენებთ, რომ მე რა ამოცანებს ამოხსნაც მოასწროთ, ხო? მე ეს პირველი, რაც უნდა გვახშოდეს ყოველთვის და რაც ძალიან დაგვჭირდება ხოლმე, ესე ამგვადგება ხოლმე ამოცანებს ამოხსნას. მეორე, მიმდევრობით შეერთებულ უბნებზე ძაბვის ჯამი სრული ძაბვის ტოლი, ანუ აი 10 წერტილებს შორის ძაბვას რო დაუმატოთ, C და B წერტილებს შორის ძაბვა მივიღებთ A და B წერტილებს შორის ძაბვას, ანუ U1 + U2, ესე შეგვიძლია დავწეროთ უდრის U-ს. ხო, ნუ აქ დენებს დავარქვათ რაღაც I, ერთი და იგივეა და შესაბამისად ერთი სახელი შეუჩიოთ, ხო? მიმდევრობით შეერთებულ უბნებზე ძაბვები ნაწილდება უბნების წინაღობების პროპორციულად. რას ნიშნავს ეს? ანუ U1 აქ ხომ მოვიდა U1 ძაბვა და აქ U2 ძაბვა, ხო? ანუ სრული U ძაბვიდან ნაწილი, ანუ U1 აი აქ არის და ნაწილი U2 აქ არის. აი ეს U1 და U2 ისე განაწილდება, რომ მათი შეფარდება დაემთხვევა წინაღობების შეფარდებას. R1 შეფარდებული error-თან. ანუ U1-სა და U2 შეფარდება იქნება R1-სა და error-ის შეფარდება. და ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ხო, ნუ ესე არ გვინდა ესე ჯობია ეწეროს, ესე ვთქვათ. ესე იგი, აი ესეც ძალიან გამოგვადგება ხოლმე. მიმდევრობით შეერთებული ძაბვები ნაწილდება წინაღობების პროპორციულად, ეს ძალიან გამოგადგებათ ამოცანების ამოხსნის დროს, აი ეს თვისება და მეოთხე თვისება, მიმდევრობით შეერთებული მომხმარებლებისგან შედგენილი წრედის სრული წინაღობა, მომხმარებლის წინაღობათა ჯამის ტოლია. ანუ ესე იგი R1 + R2 იქნება R სრული. ეს რას ნიშნავს ახლა? ხანდახან არ გვესმის ხოლმე, აი რა არის სრული წინაღობა? კი, შევკრიბეთ და რაღაც მივიღეთ, მაგრამ ფიზიკურად რა მივიღეთ, ხო? აი ახლა აქ არის დენის წყარო A და B წერტილებს შორის, ხო? და A და B წერტილებს შორის A და B წერტილები არის დენის წყაროს, ესე ვთქვათ, პოლუსები ან მომჭერები. და A და B წერტილებს შორის ჩართული არის ორი წინაღობა, ორი წინაღობისაგან შედგენილი წრედი. ახლა დააკვირდით, აი იგივე A და B წერტილებს შორის, ანუ დენის წყაროს სიმავე მომჭერებს შორის რა ერთი წინაღობა უნდა ჩავთოთ? რაღაცა ერთი ტოლი, ხო? რომ ამ წინაღობაში იგივე დენმა გაიაროს, რადენმაც გაიარა ზევით არსებულ წრეში. აი ამ შემთხვევაში თუ ჩვენ მოძებნეთ R-ი, ეს იქნება აი ამ ორი წინაღობის შემცვლელი. ანუ აი ამ ერთმა R წინაღობამ იგივე ეფექტი მოახდინა, ზუსტად იგივე დენის ძალა გავიდა მასში, ასე ვთქვათ, რა დენის ძალაც გადიოდა ზემოთ წრეში. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს R წინაღობა არის ამ ორი ამ მთელი წრედის სრული წინაღობა და იგი გამოიწულება R1 + R2 ფორმულით. ე ბატონო, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. განვიხილოთ ახლა პარალელური შეერთება. გამტარების პარალელური შეერთება. ესე იგი, პარალელურად შეერთებულ უბნებზე ძაბვები ერთნაირი, ხო, მოდი დავხაზოთ ეს პარალელური შეერთება. დავუშვათ აქაც ავიღოთ დენის წყაროს A +
ახაც მოდი ორი ცალი წინაღობა საკმარისია და რა თქმა უნდა ჩვენ რასაც ვიტყვით ის სამართლიანი იქნება მეორე წინაღობისთვისაც ერთი და ერთი წინაღობები შევარჩიოთ ბატონო აქ გადის დაუშვათ ერთი დენი აქ გადის ორი დენი აქ გადის სრული დენი ი Da, ეს იგი პარალელურად შეერთებულ უბნებზე ძაბები ერთნაირია. Anu R1-ი წინაღობის ბოლოებზე და R2-ი წინაღობის ბოლოებზე ძაბები ერთნაირია. Ცხადია ასე იქნება, ვინაიდან R1-ი წინაღობას და R2-ი წინაღობას დენის წყაროს ერთი და იგივე მომჭერებზეა მიერთებული და დენის წყაროს ბოლოებზე რაცაა ძაბვა, იგივე ძაბვა იქნება R1-ის ბოლოებზე და R2-ის ბოლოებზე, ხო? ეს ერთი თვისება, რაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. Paralelurat შეერთებულ მომხმარებლებში დენის ძალების ჯამი წრეცში სრული დენის ტოლია, ანუ აი აქ თუ სრული დენი უკვე დავარქვით ხო სახელი. ი იქნება 1 დამატებული 2. Კი ბატონო? Შემდეგ პარალელურად შეერთებულ მომხმარებლებში დენის ძალების შეფარდება მომხმარებელთა წინაღობების შებრუნებული შეფარდების ტოლია, ანუ ი1 შეფარდებული ი2-თან Anel trupat, ierti ise shepardeba iors, robots, erori erets. Anu, tolia erori shepardebuli erets. E batonoda, meotre paralelurat shertebuli momkhmareblebis, tsinagobata shebrunebuli sididebis jami, sredis sruli tsinagobis shebrunebuli sididis tolia. Anu, chota gzel tsinadadeba modi, chota gasagebat ro tvat, igive gavimeurot rats mimdorobis shertebis dros. Ese igi, ai gvaqs igive denis tsqaros იგივე A და B მომჭერები და აი ამ A და B მომჭერებს შორის რა წინაღობა უნდა ჩავთოთ რომ ამ წრეში იმავე დენმა გაიაროს იგივე დენმა გაიაროს რაც გაიარა ზევით ესე იგი აი ეს ერთი ცალი ერთ წინაღობა თუ ჩვენ შევარჩიეთ ეს იქნება მთელი წრედის შემცვლელი ანუ იგივე დენის წყაროსთან მიერთებისას იგივე დენმა გაიარა მასში ხო Da, ეს წინაღობა რომ გამოვთვალოთ, უნდა ვიხმძღვანეროთ შემდეგი ფორმულით 1 შეფარდებული R-თან, ეს იქნება 1 შეფარდებული R-1-თან, დამატებული 1 შეფარდებული R-2-თან. Anu, აი ამ სრული წინაღობის შებრუნებული სიდიდე, ტოლი იქნება თითოეული წინაღობის შებრუნებული სიდიდების ჯამის. Ეხლა აქ თუ გვექნება ბევრი პარალელურად შეერთებული უბანი, მერე აქ R პლუს და ასე შემდეგ პლუს 1 შეფარდებული R-ენთან, anu დაემატება იმდენი წევრი, რამდენი უბანი გვექნება ცხადია. Თუ ორი უბანი გვაქვს მხოლოდ, ხო? Ორი უბანი თუ გვაქვს, მარტივად შეგვიძლიათ გამოვთვალოთ ხოლმე, ესე იგი, სრული წინაღობა იქნება ნამრავლი, ანუ R1 გამრავლებული R2-ზე, შეფარდებულ ჯამთან, R1 პლუს R2. Ხო. Თქვენ დავიმახსოვროთ, რომ ეს არის მხოლოდ ორი ცალი წინაღობა, როცა არის შეერთებული პარალელურად და არავითარ შემთხვევაში 3 ან 4 წინაღობა და ამავდროულად ეს ხშირად შეცდომას უშვებთ ხოლმე. ესე იგი, აი აქ როდესაც სამი წინაღობაა ხოლმე შეერთებული პარალელურად, აქ წერენ ხოლმე R1, R2, R3 შეფარდებული R+, R+, R3. Არ იქნება ეს სწორი არავითარ შემთხვევაში, იქ ცოტა სხვანაირად იქნება, მაგრამ იმის დამახსოვრებას მე მგონი უბრალოდ ეს ვიცოდეთ ორი წინაღობის შემთხვევაში და დანარჩენი ესე გამოვთვალოთ ხოლმე, ჩემი აზრით ასე ჯობს. Რო არ აგვერიოს და შეცდომა არ დავუშვათ. Კი ბატონო, ესე იგი, ეს რაც შეეხებოდა პარალელურ შეერთებას და მასთან დაკავშირებულ ნიუანსებს, აქ უნდა იყოს ხო, დენის მუშაობა და სიმძლავრე. ესე იგი, პირველი რაზეც მინდა აქცენტი გავაკეთოთ, ეს არის რომ, როდესაც ჩვენ წრეში ვაერთებთ რაიმე ხელსაწყოს, მაგალითად, უთო ან მიქსერი, ხო? Პირველ რიგში უთო, ესე იგი, შევაერთეთ წრეში, ამ დროს ელექტრული ძალები ან სხვანაირად რო ვთქვათ, ელექტრული ველი ასრულებს მუშაობას, მაგას ვეძახით ხოლმე დენის მიერ შესრულებულ მუშაობას და ამ მუშაობის ხარჯზე უთო ცხელდება და გამოიყოფა სითბოს რაოდენობა. Და მეორე შემთხვევაში დაუშვათ სარეცხი მანქანა, როდესაც არის შეერთებული ელექტრულ წრეში, იგივე ელექტრული ველი ასრულებს მუშაობას, დენი ასრულებს მუშაობას, თუმცა მაგ დროს ესე იგი ეს შესრულებული მუშაობა გამოვლინდება როგორც მექანიკური ენერგია, ტრიალებს სარეცხი მანქანა, ესე ვთქვათ, შიგნით დოლურა და ატრიალებს სარეცხს, ხო? Anu, ერთი და იგივე ელექტრულ წრეში, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ხელსაწყოების შეერთებისას
electrul veli, kishiatul, mușabas, magram, mesesul, mușabas, hada schonaira, celiba, gamaulindes, anu, ce-am tuhaș, gamaulindes, rogot, gamaulindes, meorșem tuhaș, gamaulindes, rogot, mecanicul, mușaba, schada, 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 electrul veli smir, șesul veli mușau, dar handahan magat movil se neptro, titkos helsat cu asurat mușau, natura smir, șesul veli mușau, an natura smir, gamitarebul simț laurean, sarcini mecanism, șesul veli mușau, an mismir, gamitarebul simț laure. Tunca unda va axo desro, adros sinadules mușau, asurat electrul veli, dar nu v-am văzut denia asurat mușau. Magram e termine vieha, rot 4, natura asurat sic mușau, san sarcini mecanism, are câteva probleme. An utos mir, gam opilis, itpos raudon, marat, fonda, tsadie, sorry. Segi, electrul veli smir, șesul veli mușau, schada schua helsat cu sașualebit, schada schonaira, gamaulindeba, e sunt acolo axodes, da, segi, da, ușa, tu udzabus xelci, șerte buleri, sinagobași gadis, ideni, mașina am denis mușau, batolia, segi, șegudilia, șuen, arata udzabuaze, șuvaie, tot el, sinagobis, helsat cu, aharva concrete, pucă, hedau, trahelsat cu soarte, uto soarte, tu, sarcini mecanism, soarte, varva concrete. Udzabuaze vaete perțina hobis helsat cos, romeșit gadis ideni, ho? Ese gi denis mușau va ikineba uku, sadat uari am tredis holobze zabua sadat ce vaete te helsat coda cuari, aiam helsat coși gama vali muhti, meore nairat, ese gi șestrulebul mușau va șegudile gama toalu tu uite formulit, u ise helsat numează la cuia. Helsat cos bolobze zabua, denis caros treci zabua, i am treci denia, Helsat scoși denida, te dro romlis ganmavlobashi ses mușoba shesulda. An i kvadrat rt, o sadat r iaris am helsat scos cinahoba da u kvadrat t shepardebuli ertan sadat nu qualaperi vicit upe ra aris vaxsenet zegan, kho? Ai es 4 svadasva formula gvaqs, svadasvas ver davartmeb akhla am formulebs ets egive zala aqt, kho? Ak magaltat usnatsvat ieri ro chavsvat miwiget i kvadrat rt es, anu ეს ფორმულები თავისი წონით ესე ვთქვათ არ განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, უბრალოდ სხვადასხვანაირად ჩაწერილია. ამათ ეწოდება ჯოულენცის კანონი და ეხლა აქ ა მუშაობები მიწერია 4-ვე შემთხვევაში. მაგალითად, თუ უთოს ვაერთებ უძაბვის ქსელში ერთინაღობის უთოს და უთოში გადის იდენი, უთოში გამოყოფილი სითბოს რაოდენობა რო დავითვალოთ, დავითვლით q უდრის უიტეს, ან q უდრის i კვადრატ rt-ს, ხო, ან ასე u კვადრატი t-ერთან და ასე შემდეგ. Anu, maxim tvoași, utos mir șesplebul, uisa, utos șertebi șem tvoași, electrul veli smir șesplebul, mușoba, as, s-a hăt gada oarcum, da, da, oarcum, cu, s-a zis, cu atim, toro, utos șem tvoași, es mușoba, gamul indeva, rogot, gamul copilis, sitvo, magram. Tu, ehla, uisa, da, urm de ce s-ar schimba canal, scos, s-ar schimba canal, are șertebul. Maxim tvoași, ce eleva, șesplebul, mușoba, gamul tolo, am formul, tvo, ehla, gamul maxenda, s-ar schimba canal, scos, ați helevski de oțan, uic. Gamoqopili sitpotsa gvaqsta, isegi natsili elektrul velis mushaobisa sheileba gamoulindes rogorc gamoqopili sitpo, kho da meore natsili rogorc mekanikuri mushaoba. Kho ise uketesi iknebula ranu sva khelsatsqo mogvefikrebina, romelits marto konkretul mushaobas asrulebda, kho. Isegi simdzlavreebtan dakavshirebit, kho, tu udzavis kselshi sheertebul ert sinagobis gamtashi gadis idenis zala, mashin ise denis simdzlavre ra ikneba, kha. Ac beurul a parat, s-a gavagzelep, ce-l vicitrom, simți la uriari, șesule bun, mușau, bis, pardoba, imdroi, șuale, tara, droși, ce-s mușau, șesul, da, da, aia, este uite, i kvadrat rt, da, u kvadrat t, șe parde bun, e tan, t, b, zero, gau, ot, mi-l gav, simți la uriari, da, nu, ahali, arteri arai, s-a. Ada, uite, șem de slide, tenis, aro, rariz, da, nu, tenis, aro, se electron, bam, zrobel, zala, po, tenis, aro, როგორ მუშაობს დეტალურად ახლა მაგაზე არ გვექნება საუბარი. Უბრალოდ შეგახსენებთ რომ ეს არის ჩვენ ხო სწავლობთ მუდმივი დენის წყაროებს და უბრალოდ ელემენტი ესე ვთქვათ ჯიბის ფარმის ელემენტი ან რაღაც ხო ვინახავს ყველა საათის ეგრეთ წოდებული საათის ელემენტი ავტომობილების ძრავების ესე ვთქვათ მოქმედებაში მოყვანისას გამოიყენება ასე ვთქვათ აკუმულატორები ვიცით რომ ესეც არის დენის წყარო, ხო, მუდმივი დენის წყარო. Ნუ გარკვეული დროის განმავლობაში სანამ ბრჭყალებში არ დაჯდება, ესე ამოთხოვე, ხო? Იქამდე მუდმივი დენს გამოიმუშავებს და ამიტომ მუდმივი დენის წყაროს ვუძახით ჩვენ მათ.
Da, misi ძირითადი მახასიათებელი პარამეტრი ეს არის ელექტრომამძრავებელი ძალა, განისაზღვრება აი ამ დენის წყაროს მიერ მუხტის გადატანისას შესრულებული მუშაობის შეფარდებით იმ მუხტთან, რა მუხტიც გადაიტანა დენის წყარო მწრეთში, ხო? Აქ საუბარი არის ელექტრული ძალების მიერ შესრულებული მუშაობის. Ანუ დენის წყაროში არის გარკვეული პროცესები, სადაც წარმოიქმნება ელექტრული ძალები, რომელი ელექტრული ძალებით უზრუნველყოფს წრეთში მუხტის გადატანას. Ხო, ასე უფრო დეტალურად არ გვინდა ხა მაგას საუბარი. დენის წყაროს ელექტრომამძრავებელი ძალა, შემოკლებით M ძალა, ესე წერია ხოლმე, ხანდახან MZ. ესე წერია ელექტრომამძრავებელი ძალა, ხო? შემოკლებით M ძალა, წყაროს შიგნით და გარეთ ძაბების ჯამის ტოლია. Ანუ დენის წყაროს, ხო, მოდი დენის წყაროს აღნიშვნა შემოვიტანოთ. აი ეს არის დენის წყაროს აღნიშვნა. დიდი ხაზი და პატარა ხაზი. ეს არის დენის წყაროს დადებით პოლუსი, ეს უარყოფითი პოლუსი. Da, ესე იგი, აი რო დავხაზოთ აქ ახლა, ვთქვათ მივაერთეთ რაღაც წინაღობა, ხო? ერთ წინაღობა. დენის წყარო, რა თქმა უნდა, ხელსაწყოა და შედგება გამტარებისგან და შიგნითაც, ანუ დენის წყაროს გააჩნია გარკვეული წინაღობა. Მაგას შიდა წინაღობას ვიძახით, ეს გარე წინაღობაა. ვთქვათ, წრეში გადის იდენი. ესე იგი, თუ გადის დენი, ახლა ცხადია, იერ მნიშვნელობა იქნება ძაბვა დენის წყაროს გარეთ, ხო? აი აქ ადაბე წერტილები დავარქვათ თუ გნებულთ ამას, UAB ეგრეთ წოდებული გარე ძაბვა იქნება. ხო და ეს იქნება IR და რადგან იგივე დენი გადის დენის წყაროშიც, მივიღებთ შიგა ძაბვას. ეს იქნება IR პატარა. Ანუ გარეთაც გვაქვს ძაბვა და შიგნითაც გვაქვს ძაბვა. Ამ ორი ძაბვის ჯამი არის ელექტრომამძრავებელი ძალა. Rato, imtor magan shekhna es garetats da shignitats zabnobi, ase vtkat, anu denis tsqaros elektromamdzrobeli zala, shegvidila gamoutavt khome denis tsqaros shignit da garet zabobis jamit. Ibatono, mere denis zala tsredis ganushtobel natsilshi, proportsiulia denis tsqaros emzalisa da uko proportsiulia denis sruli tsinaghobes. Las nishtav tsredis ganushtobel natsili, aket davkhazot, esegi sheidzleba eseti tsredi kondis daushvat, kho? Აქ რაღაც წინაღობა, აქაც რაღაც წინაღობა და აბატონო. ესე იგი, აი ეს ადგილი აქედან აქამდე ჯერჯერობით განუშტოებელია, მე განშტოება გვაქვს, ხო? გაიყო ორად გზა და მე ისევ შეერთა. ანუ აქაც განუშტოებელია. წრედის განუშტოებელ ნაწილში დენი იგივე დენის ძალის სრული დენის ძალაა, ესე თქვა. წრედში სრული დენი, სხვანაირად ესე ვეძახით ხოლმე. Ну აქ რაღაც I1-ია, აქ რაღაც I2-ია და სრული დენი იქნება, ცხადია მაგათი ჯამი ამ შემთხვევაში, აი ამ ნახაზს, ხო? აი ეს სრული დენის ძალა პროპორციული არის ელექტრომამძრავებელი ძალის და უკუ პროპორციული არის სრული წინაღობის. სრული წინაღობა რა არის ახლა? წრედში გარე წინაღობა და შიგა წინაღობის ჯამი. გარე წინაღობას ვეძახით ჩვენ მთელი წრედის წინაღობას დენის წყაროს გარეთ რაც არის. აი ამ ორ წერტილ შორის წინაღობას. ახლა ამ შემთხვევაში იქნება პარალელურად შეერთებული უბნებისაგან შემდგარი სრული წინაღობა. სხვანაირი შეერთების დრო შეიძლება სხვა იყოს. ანუ აი ამ ერში მოიაზრება არა ერთი რომელიმე წინაღობა აქ, არამედ დენის წყაროს გარეთ ჯამური სრული წინაღობა, ეს არის გარე წინაღობა და პლუს შიგა წინაღობა, ანუ დენის წყაროს შიგნით რო წინაღობაა. აი ამ ორის ჯამს უკვე სრულ წრედის სრულ წინაღობას ვეძახით. ანუ ესე იგი წრედის გარეთ და დენის წყაროს შიგნით, დენის წყაროს გარეთ და შიგნით წინაღობების ჯამს სრული წინაღობა ეწოდება და ესე იგი ელექტრომამძრავებელი ძალისა და აი ამ სრული წინაღობის შეფარდებას და შეფარდებით გამოვითვლით წრედში სრულ დენს. აი ამას ეხლა რაც აქ წერია ეწოდება ომის კანონის სრული წრედისათვის. ანუ ჩვენ წინა სლაიდებში ქონდა ომის კანონის წრედის უბნისათვის, იქ მხოლოდ ერთი კონკრეტული წრედის ერთ კონკრეტულ უბანზე საუბრობდით და იმ უბანზე ვითვლიდით დენს ამ უბნის ბოლოებზე ძაბვით და იმ უბნის წინაღობით. ახლა სრული წინაღობა გვაქვს და ნუ ელექტრომამძრავებელი ძალა გვაქვს, ხო? ანუ ესე იგი, წრედში სრული დენი იქნება, წრედში არსებული დენის წყაროს ელექტრომამძრავებელი ძალისა და სრული წინაღობის შეფარდება. აქაც გვაქვს მიზეზ შედეგობრივი კავშირები, ანუ დენის ძალას განსაზღვრავს ეს ელექტრომამძრავებელი ძალა და სრული წინაღობა და არა პირიქით, ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ესე ვთქვათ, ეფსილონი განისაზღვრება დენის ძალით და სრული წინაღობით, ხო? ბატონო. ანუ მარცხენა მხარეს არის შედეგი, მარჯვენა მხარეს არის მიზეზები. მერე დენის წყაროს მარგიქმედების კოეფიციენტი რა არის, ხო? დენის წყაროს მარგიქმედების კოეფიციენტი ეგ დავწერე ახლა. ცოტა დეტალურად დავწეროთ. ესე იგი
ჩვენ ნებისმიერ ხელსაწყოს მარგიქმედების კოეფიციენტს ეძახით სასარგებლო მუშაობის შეფარდება სრულ მუშაობასთან, ხო? აი მაგალითად დენის წყაროსთვის რა არის მარგიქმედების კოეფიციენტი? დენის წყაროს გარეთ რა მუშაობა სრულდება, ეგ არის სასარგებლო. ეხა რატო? Ну, აქ რა თქმა უნდა, შენ შეგიძლია დენის წყაროსთან მიაერთო რაღაცა წინაღობა, გაივლის მასში დენი, გამოიყოფა სითბოს რაოდენობა და ეს გამოყოფილი სითბოს რაოდენობა ტყუილად დაიხარჯოს. ანუ ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ ეგ რანაირი სასარგებლოაო, თუ ტყუილად დაიხარჯა დენის წყაროს მიერ გარეწრეთში გამოყოფილი სითბოს რაოდენობა, ხო? ეგ რო ტყუილად დაიხარჯა დენის წყაროს ბრალი ნამდვილად არ არის ასე თქვა. ანუ დენის წყარო გარეწრეთში რა მუშაობა შეასრულა? ეს მუშაობა არის, ესე ვთქვათ, სასარგებლო იმ თვალსაზრისით, რომ დენის წყარომ ეს მუშაობა მოგვაწოდა ჩვენ. Ну, ჩვენ თუ ამას გავფანტავთ, ეგ ჩვენი ნება, ასე ვთქვათ, მაგრამ თუ ისე გამოვიყენებთ, რომ მისგან სარგებელს მივიღებთ, ცხადია, მე სასარგებლო იქნება, ხო? ანუ დენის წყაროს გადმოსახედიდან ეს დენის წყაროს თვალსაზრისით გარეწრეთში შესრულებული მუშაობა არის სასარგებლო მუშაობა, ვინაიდან ის ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ სასარგებლოდ. აი ის მუშაობა, რომელიც არ შეგვეძლია და ვერ შევძლებთ რომ სასარგებლოდ გამოვიყენოთ, არის დაკარგული მუშაობა. ეს არის დენის წყაროს შიგნით რაც სრულდება. ეხლა დენის წყაროში რომ დენი გადის და დენის წყარო რომ მაგის გამო თბება, ხო? ანუ ეს არის დაკარგული მუშაობა, ვინაიდან მაგის გამოყენება ეხლა ჩვენ, რა თქმა უნდა, დენის წყაროს შიგნით ვერაფერს ჩავაერთებთ. და სასარგებლო და სრული მუშაობის ჯამი, ისაა, სასარგებლო და დაკარგული მუშაობის ჯამი იქნება სრული მუშაობა ამ შემთხვევაში, ხო? ანუ დენის წყაროს გარეთ და დენის წყაროს შიგნით შესრულებული მუშაობების ჯამი სრული მუშაობაა და დენის წყაროს გარეთ შესრულებული მუშაობა სასარგებლო მუშაობა. პროცენტულად თუ გინდა გამოსახოთ, ეს 100%-ზე უნდა გავომრავლოთ, ხადია? ხო, ეხლა სასარგებლო მუშაობა როგორ შეიძლება გამოთვალოთ, ხო? სასარგებლო მუშაობა შეგვიძლია გამოთვალოთ წრეში სრული დენის კვადრატი გამრავლებული R გარეზე, ანუ გარე წინაღობაზე და გამრავლებული იმ დროზე, რა დროის განმავლობაში ეს მუშაობა შესრულდა და სრული მუშაობა რა იქნება? როგორც შევთანხმდით, ეს არის სასარგებლო მუშაობისა და დაკარგული მუშაობის ჯამი, ხო? ანუ I კვადრატ R გარე T, ეს არის სასარგებლო მუშაობა და დაკარგული მუშაობა I კვადრატ შიგა წინაღობა და გამრავლებული ტეზე, ხო? Ну, ეს ერთ პატარა ში აღარ უნდა, მე მგონი, არც დიდერს გ, იმიტომ რომ ისედაც გულისხმობთ, რომ ეს გარე წინაღობა და შიგა წინაღობა, მაგრამ მაინც ამ შემთხვევაში ეწეროს. გამრავლებული 100%-ზე ახლა. აქ I კვადრატები შეიკვეცება, ვინაიდან წრეში გარეთაც და შიგნითაც ერთ ეგივე დენი გადის, დრო შეიკვეცება, ვინაიდან ერთ ეგივე დროში ხდება გარეთაც და შიგნითაც მუშაობის შესრულება და მივიღეთ, რომ მარგიქმედების კოეფიციენტი არის R შეფარდებული R + 1-თან, ხო? რაც გარე წინაღობა და შიგა წინაღობა გვაქვს, ხოლო და ნუ პროცენტურად რა თქმა უნდა გამრავლებული 100%-ზე. ერთმანეთ. აი ესე შეგვიძლია გამოთვალოთ ხოლმე დენის წყაროს მარგიქმედების კოეფიციენტი. აგიეთ. მეგონი. მეგონი მოვჩით. ერთმანეთ. თეორიულ საკითხებს გადავიდეთ ამოცანების ამოხსნაზე. ხო, ჩვენ ტრადიციულად თავზე გვიწერია ამოცანის ესე ვთქვათ, მარცხენა ზედა კუთხეში თუ რომელი წლის არის ეს ამოცანა, რომელი წელს იყო ეროვნულ გამოცდაზე და ნუ ტრადიციულად ხსნით ეროვნულ გამოცდაზე გამოყენებულ ამოცანებს. ესე იგი, ნახატზე მოცემულია გამტარში გამავალი დენის ძალის ძაბვაზე დამოკიდებულების გრაფიკი. განსაზღვრეთ გამტარში ერთ სუჩში გამოყოფილი სითბოს რაოდენობა, როდესაც მასში დენის ძალა 2 ამპერია. ანუ დრო გვაქვს მოცემული 1 წუთი. ა ცოტა გავადიდოთ ჩვენი კალამი. 1 წუთში გამოყოფილი სითბოს რაოდენობა, როდესაც მასში დენის ძალა 2 ამპერია. ანუ დენის ძალა არის 2 ამპერი. აი ამ გრაფიკის საშუალებით ჩვენ დავადგინოთ წინაღობა. დაკვირდით, ესე იგი, ჩვენ ხო ვიცით, რომ დენის ძალა არის გამტარის ბოლოებზე არსებული ძაბვის შეფარდება წინაღობასთან, ხო? ომის კანონის თანახმად. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის, ესე ვთქვათ, ერთი შეფარდებული ერთთან რაღაც სიდიდე გამრავლებული უზე. ეხლა ეს თითქოს იგივე დავწერე, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში დააკვირდით, აი აქ რო თქვენ გაქვთ ხომ y და თქვათ x-ი, ხო? და რო წერთ ხომ y უდრის kx. ეხლა აი ამ k-ს როლში არის ზუსტად ეს, დააკვირდით? აი ეს არის k-ს როლში. ეს არის ფუნქცია, ეს არის არგუმენტი, ეს არის ეგრეთ წოდებული საკუთრო კოეფიციენტი მათემატიკის კურსიდან თუ გვახსოვს, ხო? y უდრის kx. ეხლა როგორ ვიპოვოთ ეს k,
raime certilul nu a avut, dar mis șesabamis, nigrec mișunarubas, va pardev, mis șesabamis, mișunarubas, dar magalitat, a ies certilul a avut, dar mis șesabamis, tenis zalis mișunaruba, ori, și va pardev, mis șesabamis, zabis mișunarubaze, vaze, ho, anu, e ce pardevul e tan, ikneba, ori merudi, anu, e timi otredi, da, eri, ikneba otrion, anu, cel, ai am graficit, dau adginet, ცოტა მათემატიკურად მიუდექით, ხო? პირდაპირ შეგვიძლია თქვა რაღაცები, მაგრამ ალბათ ესეც გამოგადგება. დავადგინეთ გამტარის წინაღობა. ეხლა თუ გითხრეს რომ დენის ძალა ორი ამპერია და ერთ წუთში გამოყოფილი სითბოს რაოდენობა დაითვალეთო, ხო? ეს Q იქნება ცხადია I კვადრატ RT ფორმულით ჯობს ვისაგებლოთ, ვინაიდან შესაბამისი მნიშვნელობა გვაქვს მოცემული, ხო? I კვადრატ RT ეს იქნება ორი კვადრატი არის 4, ერი გამრავლებული გამრავლებული 4 და T 1 წუთია, მაგრამ წამებში უნდა გადავიყვანოთ, ანუ 60 წამზე უნდა გავამრავლოთ ახლა. ეს იქნება 16^6, ხო? 16^6 გამოდის. რაც 960 ჯოულია, კი ბატონო. 960 ჯოული. Da, pasuhi aris A. Argit. Şemdegi amoçanam. Otsdat xutmedi. Denis tsqaros momçereb şoris zabua elektromamdzrabel zali 75%-ia. Risi tolia tsredis gare tsinagobis shepardeba tsqaros shiga tsinagobastan. Ekhla es ukve zalyan is. Pirdapir shegvidila davtserot. U aris, denis tsqaros elektromamdzrabel zali 75%, kho? 75%, 75% itsi tkvero, 75 miasedia, 25-ze sheikvetseba da 3/4-di darcheba, anu 3 epsilon 1/4-dia, sadgats gakra chveni 3-iani. 3 epsilon 1/4-di. Kho? Ekhla gavixsenot ro risi tolia, kho? Gavixsenot ესეთი რაღაცა, აი დაგვიდით, მოდი დავწეროთ. Მე მგონი არ გვითქვამთ ეს ჩვენ და ეხლა გამოვიყვანო. Აი ეს არის ელექტრომამძრავებელი ძალა, შიგა წინაღობა, აქ არის თქვათ რაღაცა იდენი გადის, ეს არის გარე წინაღობა. Ეს დენის ძალა ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა გამოვთვალოთ დენის წყაროს ელექტრომამძრავებელი ძალის შეფარდებით სრულ წინაღობასთან. Da, ai da, esari omis canoni sunt tradiționali, scop. Da, ecla modi ai am atara ubanze, care mod care ți ina hobastan, dau cero taseve omis canoni tradiționali ubni sa tu samcira. Tanu, ai am er ți ina hobis, bolov ze zavos tu gawa kvetus, ușe par de bulier, tan ikneba igiodeni, ho. Igiodeni gadis, ai am cuid sa raz gadis, ze ut, sa de cel tveci. Este no gauto lo tertimați, mi-u dat epsilon ișe par de bulier plus er tan, ტოლია U შეფარდებული ერთთან და ესე იგი U შეფარდებული ერთთან და მივიღეთ გარე ძაბვის გამოსათვლელი ფორმულა. Გარე ძაბვა არის epsilon R შეფარდებული R + ერთთან. Ხო, აი ეს ნუ ჯობდა თეორიაში გვეთქვა, მაგრამ ცხადია რაღაც საკითხებს იქ ვერ ვიტყვით და მე ამოცანებს გავამახვილებ ყურადღებას. Ეხლა ჩავსვათ ის ზემოთ რო გვაქვს მიღებული პირობიდან გამომდინარე რომ გარე ძაბვა არის ელექტრომამძრავებელი ძალის 3/4-დი ნაწილი, ხო? Ანუ 3 epsilon 1/4-დი ტოლია epsilon R შეფარდებული R + 1-თან და epsilon-ები შევკვეცოთ. Ჯვარდინად გადავამრავლოთ, ან ამოვატრიალოთ და 4/3-დი ტოლია R + R შეფარდებული 1-თან, გავწყვიტოთ წილადი. Გავწყვიტოთ წილადი 4/3 ტოლი იქნება 1 + R შეფარდებული 1-თან, ხო? გადავიტანოთ 1-იანი ტოლების მარცხენა მხარეს, 1/3 ტოლი იქნება R შეფარდებული 1-თან და რაც გვეკითხებოდნენ ჩვენ, რისი ტოლია წრედის გარე წინაღობის შეფარდება შიგა წინაღობასთან. Ანუ დიდი R პატარა 1-თან ცხადია 3 ტოლი იქნება. Ანუ მან იქნება D. კი ბატონო. Ხო, აი ეს შეგვიძლია დავიმახსოვროთ და ამ ამოცანისგან ვისწავლოთ და მე სხვა ამოცანებში გამოვიყენებთ ხოლმე, როდესაც გვაქვს დენის წყარო და მასთან მიერთებული რაიმე წინაღობა, დენის წყაროს გარეთ ძაბვა, შეგვიძლია
დავწეროთ რომ ეს არის მთლიანი ელექტრომამოძრავებელი ძალის ის ნაწილი, რა ნაწილიც არის გარე წინაღობა სრული წინაღობის. Აი ასე შევხედოთ ამ საკითხს. დაგვიდგეთ ესე იგი U არის ეფსილონის ის ნაწილი, რა ნაწილიც არის R-ი, R plus R-ის, ხო? ესე იგი ეფსილონიდან აღებულია R-ი შეფარდებული R plus R-თან ნაწილი და ეს არის გარე ძაბვა. ცხადი ეს დენის წყაროს შიგნით ძაბვისთვისაც გამოდგება, შიგა ძაბვა იქნება epsilon r პატარა ამჯერად შეფარდებული r plus 1-თან. ანუ შიგა ძაბვა არის მთლიანი ელექტრომამოძრავებელი ძალის ის ნაწილი, რა ნაწილიც არის ესე ვთქვათ შიგა წინაღობა სრული წინაღობის. ანუ epsilon უმრავლდება აი ამ r-ის პატარა შეფარდებული r plus r-ზე და მიიღება შიგა ძაბვა. ხო, აი ეს ორი ფორმულა გაგიმარტივებს საქმეს, თუ ზეპირად გეცოდინებათ გამოცდაზე და მე დროს აღარ დახარჯავთ მის გამოყვანაზე, ასე ვთქვათ, ხო? 39-ე სქემაზე ნაჩვენებია ერთმანეთთან პარალელურად ჩართული ტოლის სიგრძების ერთი და იმავე მასალის 4 მავთული, რომლებიც მიერთებულია დენის წყაროსთან. პირველი მავთულის დიამეტრია 1 მმ, მეორე და მესამე მავთულების კი 2 მმ. განსაზღვრეთ მეოთხე მავთულის დიამეტრი, თუ მასზე გამოიყოფა იგივე სიმძლავრე, რაც პირველ, მეორე და მესამე მავთულებში ერთად. ებათო. ხო, ნუ საკმაოდ ესეთი დიდი პირობაა. ეხლა ჩვენ გვითხრეს, რომ ძაბვები ერთნაირია, უფრო სწორად პარალელურად არის შეერთებული და ცხადია, 4-ვე მავთულზე ძაბვა ერთნაირია. ერთ-ერთი მასალა გვაქვს, ანუ კუთრი წინაღობა ერთნაირი გვაქვს. შესაბამისად, ხო, სიგრძეები ერთი და იგივეა. ანუ შეგვიძლია ესე თამამად ვთქვა, რომ რადგან ყველაფერი ერთი და იგივეა განიკვეთის ფართობების გარდა, ხო, აი ამ მავთულების განიკვეთების გარდა, ყველაფერი ერთი და იგივეა სიგრძე, ძაბვა მათზე და კუთრი წინაღობა. ამ მავთულებში გამოყოფილი სიმძლავრეც დამოკიდებული იქნება მხოლოდ განიკვეთის ფართობებზე და რადგან ის სიმძლავრებთან დაკავშირებით ინფორმაცია არის, რომ მეოთხე მავთულში გამოიყოფა იმდენივე სიმძლავრე, რამდენიც პირველ, მეორე და მესამე მავთულებში ერთად, ხო? ამიტომ ჩვენ ავდგეთ ახლა და სიმძლავრე გამოვთვალოთ, ამ თითოეული მავთულში გამოყოფილი სიმძლავრე გამოვთვალოთ და გამოვსახოთ მხოლოდ განიკვეთის ფართობით და დიამეტრით კონკრეტულად ამ მავთულების. რადგან მხოლოდ მასია დამოკიდებული. ესე იგი, პირველი მავთულის განიკვეთის ფართობი კი მოგვწეს, ის და დიამეტრი კი მოგვწეს 1 მმ-იაო, მაგრამ მოდი ახლა ჩვენ აღნიშნოთ d-თი, პირველი მავთულის დიამეტრი. ესე იგი, d-1 იყოს d. ახლა მეორე მავთულის და მესამე მავთულის დიამეტრი 2 მმ, ანუ d-2 იქნება იგივე d-3 და იქნება 2d, ცხადია, ხო? ხო, ну d-4 რაღაცა იქნება. რასაც ვეძებთ, ფათაშორის, ხო. მოდი ახლა დავწეროთ განიკვეთის ფართობი თითოეულის მართულის, ხო? S1 რა იქნება? S1 იქნება π² π² მაგრამ ეს იქნება π²^4. π²^4 ცხადია. S2 და S3 ერთი და იგივე იქნება. და ეს იქნება π²^2 აყვანილი კვადრატში. და გავყოთ 4-ზე და 2d რო კვადრატში ავა იქ 4 გახდება, 4 და 4 შეიკვეცება, თორე ზეპირად გავაკეთოთ ხო რაღაცები. აქ π²^2 დარჩება მხოლოდ. ანუ გავიმეორებ, ესე იგი π² 2d უნდა ამეყვანა კვადრატში და 4-ზე გამეყო და 4-ები შეგვეცეთ. ანუ S2 და S3, მეორე და მესამე მავთულის განიკვეთის ფართობები 2-ვე არის π². ეხლა სიმძლავრეები გამოვითვალოთ, აი ამ ჯერ წინაღობები გამოვითვალოთ. მოდი, ესე იგი, სანამ სიმძლავრეს გამოვითვლით, რაღაც ძალიან ზეპირად თუ არ გამოგვივიდეს რაღაცების ჩასმა, პირველი მავთულის წინაღობა იქნება რო, განიკვისა კუთრი წინაღობა L-ი, ინდექსებს არ უწერ როს და L-ს, იმიტომ რომ ყველას ერთნაირი აქვს. შეფარდებული S1-თან. რო L-ი S1-თან, ანუ რა იქნება ეს? ეს იქნება რო L-ი შეფარდებული π²^2-თან და 4-იანი ზევით ახდება. S1-თან შეფარდების დროს ეს 4-იანი ზევით ახო? R2 და R3 ცხადია ტოლი იქნება და იგივე იქნება 4-იანის გარეშე, ანუ რო L-ი შეფარდებული π²^2-თან. იბატონო. ეხლა პირველში გამოყოფილი სიმძლავრე გამოთვალოთ და მეორეში გამოყოფილი და მესამეში, ხო? ანუ N1 იქნება ესე იგი, რა თქმა უნდა, U² შეფარდებული R-თან ფორმულით უნდა გამოთვალოთ, იმიტომ რომ ძაბვა ერთნაირი, ხო? U² შეფარდებული R1-თან და ეს იქნება U² გავყოთ ამ წილადზე, ანუ ამ წილადის შემრნებულზე გავამრავლოთ. π²^2-ზე გავამრავლოთ
და შევაფარდოთ 4 როელთან. ხო. N2 და N3 ისევ ტოლები იქნება. ცხადია და ეს იქნება იგივე ოღონდ 4-იანის გარეშე, ანუ ჩვენ ხუშავთ ახლა. აა ყველაფერს იგივე ვწერთ 4-იანი არ იქნება მხოლოდ, ხო? ანუ ეს იქნება u კვადრატ i d კვადრატი შეფარდებული როელთან. კი ბატონო. N2 და N3 ნამდვილად ეს იქნება. ეხლა ჩვენ გვითხრეს რომ N1, N2 და N3 რო შევკრიბოთ, მივიღებთ მეოთხეში გამოყოფილ სიმძლავრეს, ანუ შევკრიბოთ ეს. რას მივიღებთ ხო? აი დააკვირდით u კვადრატ i d კვადრატი როელთან იგივე აქვთ და 1/4 + 1 იქნება ეს რა ქვია? ჯალ ანუ ამ ორს რო შევკრებთ, n1-ს, n2-ს და n3-ს რო შევკრებთ, ხო? ესე იგი, მოდი დავწეროთ u კვადრატ i d კვადრატი შეფარდებული 4 რო l-თან და დამატებული 2 ცალი ეს n2 და n3, ანუ დამატებული 2 ცალი u კვადრატ i d კვადრატი შეფარდებული რო l-თან. და ნუ აქ იქნება u კვადრატ i d კვადრატი გავიტანოთ. შეფარდებული როელთან გავიტანოთ და 1/4 დამატებული 2, ხო? ეს იქნება 9/4-ია რა? ხო. 4 + 2-ს 9/4, კი ბატონო. ანუ 9/4 მოდი წინ დავუწეროთ, 9/4. ეს იქნება n1 + n2 + n3. n1 + n2 + n3 და გვითხრეს რომ იგივე არის რომ n4, ანუ მეოთხე მავთულში გამოყოფილი სიმძლავრე. ეხლა მეოთხე მავთულში გამოყოფილი სიმძლავრე რა იქნება? ცხადია, n4 იქნება u კვადრატ i d 4-ის კვადრატი შეფარდებული 4 როელთან. რატო? ანუ ესე იგი, სადაც d-ი რო აღვნიშნეთ, პირველი მავთულის წინაღობა ხომ მივიღეთ, სიმძლავრე u კვადრატ i d კვადრატი შეფარდებული 4 როელთან და რა განსხვავება ახლა მეოთხე მავთულში გამოყოფილ სიმძლავრეს შორის? მეოთხე მავთულის წინაღობა რაღაც d4-ია, პირველის რაღაც d არის, ხო? ანუ პირველის სიმძლავრე თუ იყო s, მეოთხე სიმძლავრე იგივე იქნება, ოღონდ d-ს ნაცვლად d4 ჩავსვით. ესე ზედიდან გამოვთვალოთ. გავუტოლოთ ახლა ეს ესენი ერთმანეთს, ანუ n4 გვითხრეს რომ n1 + n2 + n3-იაო. ანუ 9/4 u კვადრატ i d კვადრატი შეფარდებული როელთან, უნდა გავუტოლოთ u კვადრატ i d 4 კვადრატში შეფარდებული 4 როელთან, არა? ესე იგი როელები შეიკვეცება, 4-ები შეიკვეცება, u კვადრატები შეიკვეცება, i d კვადრატები, p შეიკვეცება. და რას მივიღებთ? ესე 9d კვადრატი უდრის ესა d4-ის კვადრატს და ეხლა d რადგან დიამეტრია და უარყოფით ვერ იქნება, მაგრამ d4 უდრის 3d-ს. d იყო 1 მმ, ანუ ეს იქნება 3 მმ. ხო, საკმაოდ ბევრი წერა დაგვჭირდა, მაგრამ ნუ რას ვიზავთ? კარგით, გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. 41. მოცემულ წრეში ამპერმეტრის ჩვენება i აქ არის ამპერმეტრი, ხო? რისი ტოლი გახდება ამპერმეტრის ჩვენება ჩართული ჩართვის შემდეგ, თუ წრედის მომჭერებზე ძაბვა მუდმივიაო. კარგით, ეხლა მოდი ჯერ გამოვთვალოთ. რა, ესე იგი, სანამ ეს ზემოთ ჩართული გამორთულია, ზედა ნაწილში დენი არ გადის, აი აქ თუ იდენი გადის აქ, ხო? აქ თუ იდენი გადის, აქაც იდენი გადის და ესე იგი, აი ეს დენი მოდის, აი ესე, მე ქვემოთ ჩამოდის, მე ასე მოდის და მე ასე ადის, ხო? ანუ მთელი წრედის წინაღობა არის 2r, სანამ ზემოთ ჩავთავთ ჩამთვლის. ანუ გამოდის რომ წრედის ბოლოებზე ძაბვა იქნება 2r გამრავლებული i-ზე. ანუ აქ თუ იდენი გადის თლიანად და 2r თუ არის სრული წინაღობა, გამოდის ძაბვა 2r. ეხლა ჩავთვლოთ ზევით ჩამთვლელი. როდესაც ჩამთვლელს ჩავთავთ, ამ ერთ წავშლი ახლა. მოდი ეს შევაერთოთ ესე, ხო? ა ბატონო, ჩავთვლეთ ჩამთვლელი. როდესაც ჩამთვლელს ჩავთავთ, აი ეს 2 ცალი პარალელურად შეერთებული წინაღობა გამოვა რა. ნამრავლი ჯამთან რო დავწეროთ, r-ჯერ r-ი გავყოთ 2r-ზე და r-ნახევარი გამოდის. ეს ზეპირად შეგვიძლია დავიმახსოვროთ. ყველა ამოცანო ხო რაღაც უნდა გვასწავლოს. ახლა აი ეს ამოცანო გვასწავლოს, რომ თუ ერთმანეთის პარალელურად არის შეერთებული ერთნაირი წინაღობები, ბევრი, თქვა n ცალი, ხო?
Am შემთხვევაში სრული წინაღობა იქნება თითოეული წინაღობის შეფარდება რაოდენობაზე. Ანუ ერი შეფარდება ამ შემთხვევაში ერი შეფარდებული 2-ზე იქნება. Აი ამ უბნის წინაღობა და 1/2 იქნება. Მე ეს ერი მიემატება, რადგან მინდორობით არის ამორთან და ერს პლუს 1/2 3 1/2 იქნება, ხო? Ესე იგი 3 1/2 არის ახლა სრული წინაღობა. Ამ პერიმეტრის წინაღობა არა გვაქვს. Გამრავლებული სრულ დენზე, რაღაცა i2-ზე, რაც ახლა გადის აქ. i2 და ეს ტოლია სრული ძაბვის, ანუ წრედის ბოლოზე ძაბვის და ეს ძაბვა 2RI-თი გვაქვს გამოსახული და მოდი ჩავსვათ აქ 2RI. R-ები შეიკვეცება და მივიღებთ რომ i2 ტოლია i2 ტოლია 2i მესამედი, ხო? 2i მესამედი. Მაგრამ კარგად უნდა დავფიქრდეთ, რას გვეკითხებიან ახლა ჩვენ. Ჩვენ გვეკითხებიან ამ პერიმეტრის ჩვენებას ჩამწოლის ჩართვის შემდეგ, ანუ ჩვენ ვიპოვეთ ახლა 2i მესამედი, ეს არის დენი, რომელიც გადის სრულ წრეში და მე ეს თანაბრად გაიყოფა, ხო? რადგან ზევით და ქვევით ტოლის წინაღობებია, ქვემოთ წამოა აი ამ i2-ის 1/2 ზევითაც და ამ პერიმეტრში გაივლის მისი 1/2, ანუ i მესამედი იქნება პასუხი. ხო. კი ბატონო. თუ სწორად ერთამით მოცემულ წრეში ამ პერიმეტრის ჩვენება i. ხო, არა. რაღაც აგვერია, ესე იგი. ეხლა მოვკარეთ თვალი. აი აქ i რო გვიწერია, ეს არ უნდა გვეწეროს, ანუ ჩვენ გვითხრეს ამ პერიმეტრის ჩვენება წეღან i და ჩვენ რატომღაც მოდი ამას წავშილი, ეხლა ჯობია წავშალოთ. ამ პერიმეტრის ჩვენება გვითხრეს რომ მოცემული იყო და რატომღაც ჩავთვალე რომ სრული დენი იყო მოცემული. ანუ აქ თუ გადიოდა i დენი წეღან, ცხადია, აქაც გადიოდა, ხო, ну სრული დენი გადიოდა, ხო? ესე იგი, სრული ძაბვა გამოვიდა, წრედის ბოლოებზე ძაბვა გამოვიდა, ეს i, ხო, ეს სწორად მეწერა, კი, 2 r-ზე, კი ბატონო. ხო, რატომღაც მეგონა რომ არასწორი იყო. ესე იგი, მე როდესაც ეს ჩამთვლელი ჩავრთეთ, როდესაც ჩამთვლელი ჩავრთეთ, აუცილებლად ამ პერიმეტრის ჩვენება, დისტორი გახდება ამ პერიმეტრის ჩვენება, ჩამთვლელი ჩავრთვით შემდეგ თუ წრედის მომჭერებზე ძაბვა მოდგმილია. ბატონო. როდესაც ჩავთვლით ჩავრთეთ, აქ დენი i აღარ იქნება. თქვათ, აქ გახდა დენი რაღაცა i2, ხო? სრული წინაღობა გახდება 1/2 პლუს 1 3 1/2. სრული დენი არის i2. ეს არის სრული ძაბვა, სრული ძაბვა გამოსახული გვაქვს i ჯერ 2r-ით, 2r-ით, ხო? ეს i2-ია. r-ები შეიკვეცება. i2 ვიპოვეთ, i2 არის აი ეს ორიან დამავწულა როგორც ჩანს ეხლა, ხო? 2i 2 2 4i ხო? 4i მესამედი. ხო? i2 გამოდის 2 2 4i მესამედი და ესე იგი აქ თუ გადის i2 დენი, მე ცხადია აქ გაივლის მისი 1/2, ანუ i რავი, i3 დავარქვათ ამას თუ გნებავთ, i3 იქნება 2i მესამედი. ხო. კი ბატონო. ანუ პასუხი არის 2i მესამედი. ხო. კარგით. შემდეგი ამოცანა. უბრალოდ მახსოვდა რომ სხვანაირი პასუხი იყო მან და კიდე კარგი გადავამოწმე. და თავიდან ამოხსენეთ. შემდეგი არის 2018-ის მე-18 ამოცანა, ნახატზე მოცემულია გამტარში გამავალი დენის ძალის ძაბვაზე დამოკიდებულების გრაფიკი. განსაზღვრეთ გამტარში გამოყოფილი სიმძლავრე, როდესაც ძაბვა 12 ვოლტის ტოლია. ეხლა ასეთი გრაფიკი წეღან უკვე ქონდა, ოღონდ იქ სხვა კითხვა იყო. ახლა სხვა კითხვაა, მაგრამ ასეთი გრაფიკიდან ჩვენ წინაღობა რო გამოვითვალეთ, ეხლა ისე დეტალურად აღარ ვიტყვი, ცხადია პირდაპირ გამოვითვალოთ წინაღობა, ხო? ავიღოთ რომელიმე წერტილი და აი ამ წერტილის შესაბამისი ძაბვა გავყოთ დენის ძალას და მივიღებთ წინაღობას. ანუ აი ამ გამტარის წინაღობა რა გამტარის შესაბამისი გრაფიკიც არის ახლა დახაზული, იქნება 8 გავყოთ 2-ზე, ხო? და 4 ომი. ზეგან 4 ომი იყო თუ არ ვთქვი. ესე ნახატზე მოცემულია გამტარში გამავალი დენის ძალის ძაბვის დამოკიდებულების გრაფიკი და განსაზღვრეთ გამოყოფილი სიმძლავრე, როდესაც 12 ვოლტის ტოლიაო ძაბვაა. სიმძლავრე ჯობია გამოვთვალოთ u კვადრატი შეფარდებული r ფორმულით, რადგან ძაბვა გვაქვს მოცემული 12 ვოლტი და წინაღობა გამოვთვალეთ, ხო? ანუ ეს იქნება 12-ის კვადრატი, 12 ჯერ 12, გავყოთ წინაღობაზე 4-ზე. 4-ზე.
tormeti da 4 შეიკვეცება და 3 იქნება 3-ჯერ 12 36 ვატი. Abaton. Kargi. Şimdiki amaçana. Orijatas tamamız metremetem. Ertin Romlis diametriya d. Kada adnizdam teli mirebuli masalis masalidan damzades. Teksmeti ertin agobis mautuli. Visit olia ahali mautuli diametri. Ebato. Rogada vadnupt taragatsa davam zadet mere. Igive მოცულობის მავთული მიიღება, ანუ გადადუნობით და ხელთავიდან ხელახლა რაღაცა მავთულის დამზადებით მოცულობა არ შეიძლება, ხო? იმიტომ რომ რა მოცულობაც ქონდა იმ სპილენს, იგივე დარჩება. Ანუ თავიდან თუ ქონდა L1-ი სიგრძის მავთული და S1-ი განიკვეთის ფართობის მქონე მავთული, L1-ი S1-ი იქნებოდა თავდაპირველი მოცულობა, ხო? Და ახლა თუ გვაქვს L2-ი სიგრძისა და S2-ი განიკვეთის მავთული, ისა განიკვეთის ფართობის მქონე ავტორი ცხადია L2-ი S2-ი იქნება ახლანდელი მოცულობა და გაუტოლე ერთმანეთს, ანუ წინა მოცულობა და ახლანდელი მოცულობა გაუტოლოთ ერთმანეთს. Აქ ახლა თავდაპირველი მავთულის დიამეტრი არისო DO და ახალი მავთულის დიამეტრი ვისტოლია, ანუ დიამეტრებზია გამახვილებული ყურადღება და მოდი ისევ განიკვეთის ფართობები გამოსახოთ დიამეტრებით, ანუ L1-ი გამრავლებული ესე იგი S1-ი იქნებოდა πd კვადრატ მეოთხედი, ხო? πd კვადრატ მეოთხედი ტოლია L2-ი გამრავლებული π d2 კვადრატში და აუყოთ 4-ზე. Ეს 4-ები შევკვეცოთ. Π შევკვეცოთ. Კი ბატონო და მივიღეთ რომ L1-ჯერ d კვადრატი ტოლია L2-ჯერ d2 კვადრატი. Ანუ ჩვენ თუ ვიპოვეთ L1-ისა და L2-ის შეფარდება, გავიგებთ d2-ს. რაც ასე ძალიან გვაინტერესებს, ხო? Ახლა ერთ წინაღობის სპილენძის მავთული გვაქვსო და დიამეტრი არისო DO. Ანუ წეღანდელ მავთულს ქონია ერთ წინაღობა. Დავწეროთ ეს ერთ წინაღობის გამოსათვლელი ფორმულა. Კუთრი წინაღობა გამრავლებული სიგრძეზე L1-ზე და შეფარდებული განიკვეთის ფართობთან, არა? Ახაც პირდაპირ დავწერ πd კვადრატის მეოთხედთან შევაფარდოთ, ანუ 4-იანი ზევით ახდება. Ახლანდელი 16 ერთ წინაღობაც გაუტოლოთ. Rho კუთრი წინაღობა L2 სიგრძე შეფარდებული ახალი განიკვეთის ფართობი, ანუ πd2 კვადრატის მეოთხედთან 4-იანი ახაც ზემოთ ავახტუნოთ. Ახლა დავაკვირდეთ, ესე იგი, თუ აი ამ მარჯვენა ტოლობის მარჯვენა მხარეს გავყოფთ, ესე იგი, მარჯვენა ტოლობა შევაფარდოთ მარცხენა ტოლობას, სხვანაირად რომ ვთქვათ, აი ეს წილადი გავყოთ ამ წილადზე და გავუტოლოთ 16 ერისა და ერის შეფარდებას, ანუ 16. ესე იგი, 4 ρ L2 გავყოთ πd 2-ის კვადრატზე ტოლია, ისა, კი არა ტოლია. ტოლი კი არ არის უბრალოდ. ეს წილადი უნდა შევაფარდო ამ წილადთან, ხო? Ანუ ამ წილადის შემრუნებულზე გავამრავლოთ. πd კვადრატი შეფარდებული 4 ρ L1-თან. Ესე იგი, ეს წილადი გავყავი ამ წილადზე, ეს უნდა გავტოლოთ 16, რადგან ეს არის 16 ერისა და ერის შეფარდება. ახლა აქ 4 და 4 ცხადია შეიკვეცება, ρ და ρ ცხადია შეიკვეცება, π და π ცხადია შეიკვეცება და მიუღებთ რომ L2-ი L1-თან, აი ესე დავწეროთ მოდი, L2-ი L1-თან გამრავლებული d კვადრატი შეფარდებული d2-ის კვადრატთან. ო, L2-ი L1-თან და d კვადრატი d2-ის კვადრატი უდრის 16-ს. ახლა ზევით დავაკვირდეთ, L2-ი L1-თან არის d კვადრატი შეფარდებული d2-ის კვადრატთან. Radgan d გვაინტერესებს, აქ L2-ი L1-ის შეფარდების ნაცვლად ჩავსვათ d კვადრატი d2-ის კვადრატთან. Ანუ მივიღებთ, რომ ეს არის d კვადრატი d2-ის კვადრატთან გამრავლებული იგივეზე d კვადრატი d2-ის კვადრატთან. Ანუ d შეფარდებული d2-თან ეს გამოვა მეოთხე ხარისხში. მეოთხე ხარისხში. აი ამას თუ წამოვიღებთ, ხო და აი აქ თუ ჩავსვათ, არა? Აი აქ L2-ისა და L1-ის შეფარდების ნაცვლად. Ეხლა ჩვენ ვიცით რომ 16 არის 2-ის მეოთხე ხარისხი. 2-იანი რო ერთმანეთზე გამრავლო 4-ჯერ მიიღებ 16. Ანუ 2 ტოლია d შეფარდებული d2-თან და d2 გამოდის d ნახევარი. ხო, ანუ d ნახევარი იქნება ამომცანის პასუხი. Კარგით. შემდეგი ამოცანა. Როდესაც დენის წყაროსთან მიერთებულია ერთ წინაღობის რეზისტორი,
Denis Zala, treci, Huger, Naklebia, Mokle, Chartis, Denzen. Asta se numește Denis Aros, Shiga, Tinahova. Dar Mokle, Chartis, Deniho, se girode sați. Oriode sitcut, rode sați. Denis Aros, mie trebuie, Raime, Tinahova. A gadis Deni, Romes, ați uitat, ce ule bruat, iudris. Epsilon șepardebul S plus ertan formulet. Rodesac gareț inahoba, anu eri, bevrat naklebi hteba, se tkvat, tredis shigac inahoba, denis qaro shigac inahoba ze, ho? Andros vambobt rom, gvaqs mokle chartva, anu, rodesac es didi eri, bevrat naklebi hteba patara erze, ai am formulas tu davakvirdebit, ai kvemot mnishneli, sagrdznoblat shemtsirdeba da ძალიან დიდი დენი გადის წრეში ამ დროს, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს მართულების დადნობა და ხანძარი. ამიტომ არის მოკლე ჩართვა ასოცირებული ხანძრებთან, ხო? გაგიგიათ ალბათ, რომ დაუშვათ რაღაც ელექტროგაყვანილობამ გამოიწვია ერთხელ დაგუფავს, ხო, ხანძარი. Ну, ეს მოკლე ჩართვის შედეგად ხდება ხოლმე. როდესაც წრედის ესე ვთქვათ, გარე წინაღობა არის ბევრად ნაკლები წრედის ეს დენის წყაროს შიგა წინაღობასთან შედარებით. Ამ დროს შეგვიძლია ერი აღარ დავწეროთ აქ, რადგან ბევრად ნაკლებია პატარა ერზე და შეგვიძლია პირდაპირ დავწეროთ, რომ მოკლე ჩართვის დენი ინული არის ეფსილონი შეფარდებული პატარა ერთთან. Ანუ აი ასეთ რაღაცას მოკლე ჩართვის დენი ეწოდება, სადაც ეფსილონი არის დენის წყაროს ელექტრომაგნიტური ძალა და ერი არის შიგა წინაღობა. Დენის წყაროს შიგა წინაღობა. Ეხლა აქ წერია, როდესაც დენის წყაროსთან მიერთებულია ერი წინაღობის რეზისტორი, დენის ძალა წრეში ხუჯერ ნაკლებია მოკლე ჩართვის დენზეო, ხო? Ანუ როდესაც ერთ წინაღობის რეზისტორია მიერთებული, ეს დენი გადის, აი რაც გვიწერია რა, ესე იგი ეფსილონი შეფარდებული S plus 1-თან 5 ჯერ არის ნაკლები მოკლე ჩართვის დენზე. Ანუ ეს რო 5-ზე გავამრავლოთ, მივიღებთ მოკლე ჩართვის დენს ეფსილონი შეფარდებული 1-თან. Ну, ისა, ცხადია ეფსილონები შეიკვეცება და ჯვარედინათ რომ გადავამრავლოთ 5 ერი ტოლი იქნება S plus R-ის და ცხადია ერი გამოდის 4 ეს რა პირიქით უნდა დავწეროთ, ხო? დიდი ერი გამოდის 4 ე პატარა. ე პატარა. ჩვენ რას გვეკითხებოდნენ? შიგა წინაღობა. Შიგა წინაღობა იქნება ერთ დიდის მეოთხედი, ცხადია. ე პატარა. შემდეგი ამოცანა. დიაგრამის 5 წერტილი გამოხატავს 5 სხვადასხვა რეზისტორზე მოდებულ ძაბლებს და მათში გამავალ დენის ძალებს. Რომელი რეზისტორის წინაღობა უდიდესი? ბატონო. ეხლა სანამ ამოცანას ამოხსნით, ერთ საკითხზე გავამახვილოთ ყურადღება. დაგვირდით. ავიღოთ მოდი დენის ძალა და ძაბვაზე დამოკიდებულება, ხო? Და ავიღოთ ორი ესეთი გრაფიკი. Აუშვათ ორი ესეთი გრაფიკი. Და ჩვენ ვიცით, რომ დენის ძალა განისაზღვრება როგორ? ერთი შეფარდებული ერთთან, წეღანაც დავწერთ, გამრავლებული უზე. Ანუ უშეფარდებული ერთთან ესე რომ ვთქვა რა. Ახლა დააკვირდით. ავიღოთ ესე ხო, მოდი ეს იყოს პირველი გამტარის ეს IR გეგონოთ. Მოდი რომაულ ერთიანს არ დავწერ და ჩვეულებრივ არაბულ ერთიანს დავწერ. ერთ პირველი გამტარის გრაფიკი, მეორე გამტარის გრაფიკი. მაინტერესებს პირველი გამტარის წინაღობა უფრო დიდი თუ მეორის, ხო? ერთი და იგივე ძაბვაზე, ერთი და იგივე რაღაცა უერთ ძაბვაზე თუ დავაკვირდებით, პირველ გამტარში მეტი დენი გადის ვიდრე მეორეში. ხო. ეს ნიშნავს, რომ თუ უები ერთნაირია, ხო? ერთი და იგივე ძაბვაზე I1 თუ მეტია I2-ზე, ეს ნიშნავს, რომ ერთი შეფარდებული R1 ან თუ დაწურები დავწეროთ თუ გნებავთ. ესე იგი I1 მოდი იყოს ერთი შეფარდებული R1 გამრავლებული U-ზე და I2 იყოს ერთი შეფარდებული R2 გამრავლებული U-ზე. Ანუ ერთი და იგივე ძაბვაზე ეს U-ები თუ ერთნაირია, პირველ გამტარში უფრო მეტი დენი გადის ვიდრე მეორეში, აი I1 მეტია I2-ზე. ვამბობთ, რომ ერთი შეფარდებული R1 მეტია, ცხადია, ხო? ერთი შეფარდებული R2-ზე. ერთი შეფარდებული R1 მეტია ერთი შეფარდებული R2-ზე. ხო. Ანუ თუ ერთი შეფარდებული R1 მეტია ერთი შეფარდებული R2-ზე, ესე იგი R1 ნაკლებია R2-ზე. ხო. დასკვნა, ესე იგი თუ გვაქვს დენის ძალის ძაბვაზე დამოკიდებულების გრაფიკები, ხო?
ესე იგი იმ გამტარის წინაღობა ყველაზე მეტი, რომელი გამტარის შესაბამისი გრაფიკი უფრო ნაკლებ კუთხეს ადგენს ძაბვის ღერძსა, ხო? აი ეს კუთხე უფრო ნაკლებია ცხადია ვიდრე ეს კუთხე, რა? აი ეს კუთხე. Და შესაბამისად აი მეორე გამტარის წინაღობა არის პირველზე მეტი. დავაკვირდეთ, მეორე გამტარის წინაღობა პირველზე მეტი. Ხო. ეხლა რა შეიძლება გამოგვადგეს ეს? დავაკვირდით აქ, რომ გავავლოთ გრაფიკები, ეს იქნება მეხუთე გამტარის შესაბამისი გრაფიკი, ეს მეოთხე გამტარის შესაბამისი გრაფიკი, ხო? აი ეს იქნება მესამე გამტარის შესაბამისი გრაფიკი, სამიანზე გამავალი. Ну, ცხადია აქ ორიანზე და ერთიანზე ერთი და იგივე არ გადის, ნახეთ. აი ეს რო გამო აი აქ უნდა გაი ისე ვთქვათ, სხვადასხვა წფე იქნება ეს აუცილებლად. მათ შემაერთებელი წფე სათავეზე არ გადის. ხო. აი ეს და ჩვენ გვეკითხებიან რომელ რეზისტორის წინაღობა უდიდესი? უდიდესი იქნება მეხუთე რეზისტორის წინაღობა, ვინაიდან მისი გრაფიკი არის შედარებით ნაკლები კუთხით დახრილი ძაბვის ღერძთან. ყველაზე მცირე წინაღობა იქნება პირველ რეზისტორს, ხო? ანუ პასუხი იქნება E5. აი ამ ფაქტს თუ დავიმახსოვრებთ ახლა რაც ამ ამოცანამ გვასწავლა, რომ როდესაც გვაქვს დენის ზალის ძაბვაზე დამოკიდებულების გრაფიკები, იმ გამტარის წინაღობა ყველაზე დიდი, რომელიც ძაბვის ღერძთან ყველაზე ნაკლები კუთხით არის დახრილი, ძალიან გაგვიადვილებს საქმეს. ან თუ ამას ესე გადაჭრით ვერ დავიმახსოვროთ და მაინც ეს შეგვეპარება, ის მაინც დავიმახსოვროთ, რომ აი ასეთი მეთოდით შეგვიძლია ჩვენ დავადგინოთ, რომელი გამტარის წინაღობაა დიდი და პატარა, ხო? აქ ხუთივეს ვარ დაუწყოთ ზებნა, ესე ვთქვათ, ეს გრაფიკების მეთოდი ვიცოდეთ და უცბად აღვიდგენთ აი ამ ინფორმაციას და მერე ამოვხსნით ამოცანას. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე, აქ გამოლეულა, ესე იგი, რვა ამოცანა ამოვხსენით. ხო, დაუბრუნდეთ ახლა მეცხრე ამოცანას, გადავიდეთ მეცხრე ამოცანაზე. დიაგრამის ხუთი წერტილი გამოხატავს ხუთ სხვადასხვა რეზისტორზე მოდებულ ძაბვებს და მათში გამავალ დენებს, რომელ რეზისტორზე გამოიყოფა ყველაზე დიდი სიმძლავრე. ხო. ებატონო, აქ უკვე ესე იგი ის აღარ გამოგვადგება, რომელ რეზისტორში არის ყველაზე დიდი წინაღობა, ხო? რომ ყველაზე დიდი სიმძლავრე გამოიყოფა, ანიშნავს, რომ ყველაზე დიდი წინაღობა აქვს. ებატონო. დიაგრამის ხუთი წერტილი გამოხატავს ხუთ სხვადასხვა რეზისტორზე მოდებულ ძაბვებს და მათში გამავალ დენის ძალებს. ებატონო, რომელ რეზისტორზე გამოიყოფა ყველაზე დიდი სიმძლავრე. კარგი. ახლა აქ რადგან ძაბვა და დენის ძალა არის გადაზომილი, მოდი სიმძლავრის ისეთი ფორმულა დავწეროთ, რომელშიც ძაბვა და დენის ძალა მონაწილეობს, ანუ სიმძლავრე გავუტოლოთ u კვადრატი შეფარდებული ისა u-ს უპროსორად. ძაბვა და დენის ძალა რომ მონაწილეობს, ხო? ესე იგი, ჩვენ უნდა მოვძებნოთ ისეთი წერტილი, რომლის შესაბამისი დენის ძალის მნიშვნელობა და ძაბვის მნიშვნელობა რომ გავამრავლოთ ერთმანეთზე, იქნება ყველაზე დიდი. ანუ ყველაზე დიდი სიმძლავრე იმ წერტილის შესაბამის რეზისტორში გამოიყოფა, რომლის ძაბვისა და დენის ძალის ნამრავლი ყველაზე მეტი იქნება, ხო? ეხლა, ესე იგი, აი აქ უჯრების მიხედვით თუ ვიმჯელებთ, უჯრების მიხედვით თუ ვიმჯელებთ, მე მგონი რომ ყველაზე დიდი ფართობი, ხო, აი მესამე წერტილის შესაბამისი რეზისტორის სიმძლავრე იქნება ყველაზე დიდი, რატომ? იმიტომ რომ მესამე რეზისტორის შესაბამისი დენის ძალა არის 1 2 3 ერთეული, ანუ 3 რაღაცა ინული და ძაბვაც არის 3 ერთეული, ანუ ეს არის 3ჯერ ინული, 3ჯერ უნული, ხო? და 9 ინული გამრავლებული უნულზე და სხვა რეზისტორები რო ავიღოთ, მაგალითად მეორე რო ავიღოთ, ხო, აქ იქნება 1 2 3 4 გამრავლებული 2-ზე, ან 8 ინულ უნული, ანუ ამის სიმძლავრე იქნება უფრო ნაკლები. აქ 9 ინულ უნული მივიღეთ, აქ 8 ინულ უნული იქნება. ამისი იქნება ასევე 8, 2-ჯერ 4-ია აქაც, აქ იქნება 1 2 3 4 5 6-ჯერ 1 და აქ იქნება ასევე 1-ჯერ 6. ანუ ყველა დიდი იქნება მესამე რეზისტორის შესაბამისი სიმძლავრე, ანუ პასუხი იქნება G3. კარგი, გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ნახატზე მოცემულია გამტარში გამავალი დენის ძალის ძაბვაზე დამოკიდებულების გრაფიკი, რისი ტოლია წინაღობა. პირდაპირ, ხო, 4 გავყოთ 0.2-ზე. ანუ ერთ-ერთი წერტილი ავიღოთ გრაფიკის საზეპირო ეხლა და მის შესაბამის ძაბვა გავყოთ შესაბამის დენის ძალის მნიშვნელობაზე 4 რო 0.2-ზე გავყოთ, იქნება 20, არა? 20 ომის ტოლი იქნება, გებატონო. ეხლა
აქ უნდა მივაქციოთ ყურადღება ერთეულებს, რა არის გადაზომილი ღერძებზე. Აუცილებლად აქ შეიძლება იყოს გადაზომილი არა, ესე იგი ამპერებში, არამედ 10 ამპერებში. Მაგალითად, აქ ეწეროს I, ძიმე და 10-ა. Ეს ნიშნავს, რომ აი აქ 0,2 ამპერი კი არ არის, 0,2-ჯერ 10 ამპერი არის ხო? Ანუ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოთ ხოლმე ყველა დეტალს, რომ რამე არ გამოგჩეს და შეცდომ მარდაუშოთ. Შემდეგი ამოცანა. Sami ერთნაირი rezistori მიერთებულია ისე როგორც ეს ნახაზზეა ნაჩვენები, ვიცი ტოლია I ამპერმეტრის ჩვენება, თუ მეორე ამპერმეტრის ჩვენება, ა პირველი ამპერმეტრის ჩვენება უკაცრავად, ვიცი ტოლია პირველი ამპერმეტრის ჩვენება, თუ მეორე ამპერმეტრის ჩვენება 6 ამპერი. Კებატონო, სამი ერთნაირი rezistoria გვითხრეს. Ну, акაც ესე იგი ამპერმეტრის წინაღობას რა შემთხვევაში არ უთვალისწინებთ? Თუ ამოცანამ რაიმეთი არ მიგვანიშნა, რომ უნდა გავუთვალისწინოთ. Ანუ ჩვენ ეს შეთანხმება გვაქვს, რომ ყოველთვის თვლით ამპერმეტრს იდეალურად, ანუ თვლით, რომ მას წინაღობა არ აქვს. Თუ აი მაინდამაინც ამოცანამ არ გითხრა, რომ იპოვეთ მის წინაღობა. Ან ისეთი პირობა არ მოქვს ამოცანამ, რომ ესე იგი ამპერმეტრის წინაღობის გარეშე აბსურდი გამოდის დაუშვათ, ხო? Თუ ეგეთი პირობა მოქვცა, მიხვდებით, რომ ამპერმეტრის წინაღობა აქვს, მაგრამ ნუ სხვა შემთხვევებში ჩვენ ამპერმეტრის წინაღობას არ უთვალისწინებთ. Კარგით, ვოლტმეტრის წინაღობას პირიქით. Იდეალური ვოლტმეტრი არის ისეთი ვოლტმეტრი, რომელსაც უსასრულო დიდი წინაღობა აქვს და მაშინ დენი არ გადის. Იდეალური ამპერმეტრი არის ისეთი ამპერმეტრი, რომელსაც უსასრულო მცირე წინაღობა აქვს და მაშინ დენი შეუფერხებლად გადის, ასე ვთქვათ, ხო? Კარგით, დაუბრუნდეთ, ესე იგი, აქ არის სამი ერთნაირი წინაღობა და ამპერმეტრის წინაღობებს თუ არ გავითვალისწინებთ, ესე იგი, სრული დენი აქ რომელიც მოდის, ხო? იყოფა ორ ნაწილად, ნაწილი ზევით მიდის, ნაწილი ქვევით მიდის. ეხლა გამოვიყენოთ პარალელურად ჩერთების დროს, აი თვისებები რო ჩამოთვალთ, რა? აქ თუ არის სრული დენი I და ზევით თუ მიდის I2, დაუშვათ, ხო? ქვევით მიდის I1. ჩვენ ხო ვიცით, რომ I2-ის შეფარდებული I1-თან, ანუ დენის ძალების შეფარდება იქნება წინაღობების შებრუნებული შეფარდების ტოლი, ანუ 2-ერი გავყოთ R-ზე, ანუ 2 იქნება. ესე გამოთ რომ I2 არის 2I1. და ასევე ვიცით რომ პარალელურად შეერთებულ უბნებზე დენის ძალების ჯამი სრული დენის ტოლია. ესე იგი I2 + I1 იქნება სრული დენი. ხო. I2 + I1-ის ნაცვლად მოდი აქ ჩავსვათ. უბრალოდ I1-ის ნაცვლად ჩავსვათ I2-ის ნახევარი. ჩვენ I2 ვიცით და მაგიტომ I2-ით მინდა რომ გამოსახო სრული დენიც, ხო? I1 იქნება I2-ის ნახევარი. აი აქ შევიტანოთ I2-ის ნახევარი და I2-ს რო I2-ის ნახევარი მემატება 3 მეორედი იქნება რა. 3 I2-ის მეორედი ტოლია სრული დენის. ხო, ეხლა რა გითხრეს? I2 არის ზედა ამპერმეტრში გამავალი დენი და მისი ჩვენება არის რა 6-ი, ანუ აქ I2-ის ნაცვლად 6-ი შეგვიძლია ჩავსვათ და 3 ჯერ 6-ის ნახევარი. ეს იქნება 9 ამპერი, ანუ სრული დენი I გამოსახეთ ჩვენ იმ I2-ით და მივიღეთ 9 ამპერი. პასუხი იქნება 9 ამპერი, ბატონო. კარგით. შემდეგი ამოცანა. მე-9 ამოცანა 2017-ის ტესტზე გადავსვლით, ხო? ნახატზე გამოსახულ სქემაში ერთ წინაღობის გამტარში გამოიყოფა პესიმძლავრე. რა სიმძლავრე გამოიყოფა 4 ერთ წინაღობის გამტარში. კარგით. ესე იგი, მოდი ესე გავაკეთოთ ახლა. ერთ წინაღობის ბოლოებზე ძაბვას დავარქვათ U1, აი ამ ორ წერტილ შორის ძაბვას და აი ამ ორ წერტილ შორის ძაბვას დავარქვათ U2. ჩვენ ვიცით, რომ U1 ისე შეფარდება U2-ს, როგორც აი ამ უბნის წინაღობა. ეს მიმდერობით შეერთების თვისებას ვიყენებ. ახლა აი თვისებები გამოვიყენოთ ახლა. წარმოიდგინეთ ზეპირად რო ვიცით, რამდენად მარტივია, ხო, მე ამოხსნა, ანუ მიმდერობით შეერთებულ უბნებზე ძაბები შეფარდება ტოლია აი ამ უბნის წინაღობის შეფარდება ამ უბნის წინაღობასთან. ამ უბნის წინაღობასთან ზეპირად გამოვიწვით ერთ ნახევარი იქნება რა. ზეგან ხო ახსენეთ, რომ პარალელურად შეერთებული ერთნაირი წინაღობებისგან შედგენილი წრის წინაღობა იქნება, ერთი წინაღობა გავყოთ რაოდენობაზე, აქ ორი ცალი არის ერთნაირი შეერთებული, ანუ ერთ ნახევარი შეფარდებული 4 ერთთან. შეფარდებული 4 ერთთან ერები შეიკვეცება და მეთი მერვედი მივიღეთ. ხო. ანუ U1 შეფარდებული U2-თან არის 1-8-თან. სხვანაირად რომ დავწეროთ U2 არის 8-ჯერ U1.
Ehla, ერთ წინაღობაში გამოიყოფა პესიმძლავრე. ერთ წინაღობის ბოლოებზე ძაბვა არის უერთი. Ამიტომ ეგ პესიმძლავრე ტოლი ყოფილა უერთის კვადრატის შეფარდებული ერთთან. Რა სიმძლავრე გამოიყოფა 4 ერთ წინაღობის გამტარში. 4 ერთ წინაღობის ბოლოებზე ძაბვა არის U2-ის კვადრატი. Anu, U2-ის კვადრატის შეფარდება 4 ერთთან. Შესაბამისი ძაბვის კვადრატის შეფარდებული შესაბამის წინაღობასთან ეს იქნება საძიებელი სიმძლავრე, არა? Ხო და გავიხსენოთ რომ U1 არის U2 არის 8 U1 აქ ჩავსვათ U2-ის დასვლათ 8 U1 და მივიღებთ რომ კვადრატში როა 64 U1-ის კვადრატი შეფარდებული 4 ერთთან არის P2. Შევკვეცოთ ახლა 64 და 4 და ეს 16 იქნება. Da, ეს 16 U1-ის კვადრატი ერთთან და U1-ის კვადრატი ერთთან აგერ ვიწერია რომ P არის, ან 16 P გამო 16 P იქნება პასუხი. მეცხრეში E. იმათ. შემდეგი ამოცანა. გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. აღარაც იქით ამოცანა. 12 ამოცანა. გამოხსენით უკვე. Მოცემულ წრეში ამპერმეტრის ჩვენება I, რისი ტოლი გახდება ამპერმეტრის ჩვენება ჩართვის შემდეგ, თუ წრედის მომწერებზე ძაბვა მუდმივია. იმიტომ სანამ ჩართვის ჩავთავთ, დენი გადის მარტო ქვედა ერთ წინაღობაში, ამიტომ სრული ძაბვა გავუტოლოთ სრული დენი ამპერმეტრის ჩვენება რაც არის გამრავლებული ერთ წინაღობაზე. როდესაც ჩართვის ჩავთავთ ესე იგი, წრედის წინაღობა გახდება აი ამ ორი წინაღობის ნამრავლისა და ჯამის შეფარდების ტოლი, ხო? Ანუ 2 ერთჯერ R-ი შეფარდებული ჯამთან, ანუ 3 ერთთან. ეს არის წრედის სრული წინაღობა. ეს რო გავამრავლოთ წრედში სრულ დენზე I2-ზე დავუშვათ, ხო? მივიღებთ წრედში წრედის ბოლოებზე სრულ ძაბვას. Ანუ U-ს და U ვიცით რომ მუდმივია და შეგვიძლია გავუტოლოთ წინაზე რაც მივიღეთ იმას, ანუ I-ს გავუტოლოთ. Radgan სრული ძაბვა. R-ები შევკვეცოთ, R-ები შევკვეცოთ და ეს R-ები შევკვეცოთ აქ, ხო? Და მივიღებთ რომ ესე იგი I 2 ტოლია 3 I მეორედი. Ანუ ახალი სრული დენის ძალა არის ძველი სრული დენის ძალის 3 მეორედი ნაწილი, 3 I მეორედი. Ებათო ხო, ხო, კითხვაც ხო ეს იყო. ესე იგი, რისი ტოლი გახდება ამპერმეტრის ჩვენება? Ну, ამპერმეტრის სრულ დენს გვიჩვენებს და ცხადია, ეგ იქნება სწორი პასუხი, ბატონო. Შემდეგი ამოცანა. 2016-ზე გადავსულოთ, 2016 წლის მესამე, ისა მე-16 ამოცანა. დიაგრამაზე მოცემულია 3 გამტარის ერთ წინაღობა და დენის გავლისას მათში გამოყოფილი პესიმძლავრე. Დაალაგეთ გამტარები მათში გამავალი დენის ძალების ზრდადობის მიხედვით. უმცირესთან უდიდესთან. Კარგით. Გავიხსენოთ ერთ წინაღობის გამტარში პესიმძლავრე რო გამოიყოფა, როგორ შეიძლება ჩავწეროთ, ხო, ეს სიმძლავრე. Მაგალითად, ну, так დენის ძალაც არის ნახსენები, დენის ძალის ზრდის მიხედვით რო დავარაგოთ, ამიტომ ისეთი ფორმულა გავიხსენოთ, სადაც დენის ძალაც არის ნახსენები, ხო, ეს არის P უდრის I კვადრატ R. კი ბატონო. ეხლა ეს R-ზე დამოკიდებულების გრაფიკს ხედავთ თქვენ, ხო? Და დააკვირდით, ესე იგი, აი ისე ჩვეულებრივი წრფივი ფუნქციის გრაფიკი რო გავიხსენოთ, აი თქვათ აქ არის ცოტა მეც ვამბობთ ხოლმე, ვიდრე ამოცანის ამოსახსნელად არის საჭირო, ამ შემთხვევაში ასე მოიქცევ, მაგრამ მე ეს უფრო მეტი გამოგადგებათ დანარჩენი ამოცანების ამოხსნის დროსაც, ხო? ავაგოთ აი ამ ფუნქციის გრაფიკი, ესე იგი, I კვადრატი იყოს რაღაცა რიცხვი და S R-ზე დამოკიდებულების გრაფიკი იქნება ესეთი P. ავიღოთ სხვა რომელი რაღაცა გამტარი მასში გამავალი დენის ძალით კიდე, ხო? ეხლა დავაკვირდეთ, ესე იგი, თქვათ ეს არის პირველი გამტარი, ეს არის მეორე გამტარი, ერთი და იგივე ერთ წინაღობის კონე გამტარები ავიღოთ, ან დავუშვათ, ხო? ერთი და იგივე ერთ წინაღობის გამტარები თუ გვაქვს,
მასში გამოიყოფა მეტი სიმძლავრე, რომელშიც მეტი დენის ძალა გაივლის, ცხადია, ხო? დავაკვირდეთ, აი ერები თუ ტოლია ერთმანეთს, ხო? P მით უფრო დიდი იქნება, რაც უფრო დიდი იქნება I კვადრატი, ანუ რომელშიც მეტი დენის ძალა გაივლის, არა? Ესე იგი, აქ ხედავთ, რომ პირველი გამტარის სიმძლავრე P1 მეტია მეორე გამტარის სიმძლავრეზე P2-ზე. Ესე იგი, პირველ გამტარში მეტი დენი გადის, ვიდრე მეორეში. ანუ პირველი გამტარის შესაბამის დენის ძალა მეტი იქნება. Როგორ დავიმახსოვროთ, ესე იგი, თუ გვაქვს სიმძლავრის წინაღობაზე დამოკიდებულების გრაფიკები, ხო, ესეთი წრფები თუ გვაქვს, იმ გამტარის შესაბამის დენის ძალა უფრო დიდი, რომელიც უფრო დიდი კუთხით არის დახრილი R ღერძთან, არა? რომელიც ან პირიქით იმ გამტარში ნაკლები დენი გადის, რომელიც მცირე კუთხით არის დახრილი, ესე თქვა. ეხლა აქ რო ესეთი წრფები გავავლო, ყველაზე მცირე კუთხით დახრილი იქნება მეორე გამტარში გამავალი, მეორე გამტარის შესაბამის გრაფიკი R ღერძთან და ყველაზე დიდი კუთხით იქნება დახრილი პირველი გამტარის შესაბამის გრაფიკი R ღერძიდან. ანუ პირველ გამტარში ყველაზე დიდი დენი გაივლის, მეორე გამტარში ყველაზე პატარა დენი გაივლის. მესამე გამტარში, ნუ მაგორ შორის ასე ვთქვათ, ხო? ჩვენ გვინდოდა დაგველაგებინა უმცირესთან უდიდესსაკენ. შესაბამისად, ჯერ იქნება 2, ანუ ყველაზე მცირე დენი გაივლის მეორე გამტარში, მერე 3 და მერე 1, ყველაზე დიდი დენი გაივლის პირველ გამტარში, როგორც უკვე ახსენეთ. 2 3 1 არის E. E ბატონო. შემდეგი ამოცანა. ხო, აი ახლა ესეც შეიძლება რაღაცა ვერ დავიმახსოვროთ, რომ თქვათ, ესე ზეპირათ, რომ რაღაც სიმძლავრის წინაღობას დამოკიდებულების გრაფიკებიდან იმ გამტარში გადის მეტი, ესე თქვათ, დენი, რომელიც შესაბამისი გრაფიკი უფრო დიდი კუთხით არის დახრილი წინაღობის ღერთთან, ხო? ეს შეიძლება ვერ დავიმახსოვროთ, მაგრამ აი ეს მიდგომა უნდა ვიცოდეთ, მეთოდი. ანუ თუ დაგჭირდება, აი ამის უცბად დახაზვა უნდა შეგვეძლოს და აქ რაღაცა ესე ვთქვათ, მარჩიელობას რო ნეტა რომელში გადის მეტი დენი და ნეტა რომელში ნაკლები, აი ეს მექანიზმი თუ ვიცით, მე უცბად მივხვდებით, ესე ვთქვათ. აი ეს უნდა ვისწავლოთ ამ ამოცანისგან. ხო. ამას გულისხმობთ ხოლმე, როცა ვამბობთ, რომ ამოცანების ამოხსნის დროს შესაბამის თეორიულ ნაწილზე გავამახვილებთ ყურადღებასო, ზუსტად აი ეს იყო. კი ბატონო, მე-17 ამოცანა 2016-ის ნახაზე მოცემულია გამტარში გამავალი დენის ძალის დამოკიდებულება დროზე, განსაზღვრავად გამტარში 4 წამში გასული მუხტი. ებათო. ეხლა აქ ერთი ფაქტი არის, ესე იგი, რომელიც ასევე უნდა ვიცოდეთ, ხო? ჩვენ ხო ვიცით, რომ დენის ძალა განისაზღვრება გამტარში გასული მუხტის შეფარდებით იმ დროსთან, რა დროის განმავლობაშიც მუხტმა გაიარა, ხო? და თუ გვაქვს, ესე თუ გაინტერესებს გამტარში გასული მუხტი, ეს იქნება დენის ძალისა და იმ დროის ნამრავლი, რა დროის განმავლობაშიც ეს მუხტი გადის, ხო? ესე იგი, დააკვირდით, ჩვენ გვაქვს აქ დენის ძალის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. როდესაც გვაქვს დენის ძალის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი, აი ამ გრაფიკის ქვეშ მოთავსებული ფიგურის ფართობი, აი ეს ფიგურის ფართობი რიცხობრივად ტოლი არის გასული მუხტის. ნახეთ, განზომილებაც იტე ნამრავლი არის მუხტი ზუსტად. ესე იგი, აი ამ ფიგურის ფართობს თუ დავითვლით და ეს ყველანაირი შემთხვევისთვის სამართლიანი იქნება. ესე იგი, ესეც ასევე ამ ამოცანისგან უნდა ვისწავლოთ, ხო? თუ გვაქვს დენის ძალის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი, ეს როგორი ფორმის გრაფიკიც არ უნდა იყოს, ხო? ესე იგი, რაღაც T1-დან T2 დროის განმავლობაში რა მუხტმა გაიარა გამტარში, აი ამ ფიგურის ფართობს გამოვითვლით და ესე ვთქვათ, მივიღებთ, ეხლა აქ ის შემთხვევა დავხაზე, რომელ ფართობსაც ალბათ ვერ გამოვითვლით თავისი უცნაური ფორმის გამო ან ფიგურის ფორმის გამო, მაგრამ ზოგადად ვამბობ ახლა, რომ აქ როგორი გრაფიკიც არ უნდა იყოს, წრფე იქნება, აქ წრფეების მონაკვეთებია, ხო? ეს წრე იქნება, შეიძლება აქ წრიული ფორმის ის იყოს და მეორე ნახევარწრეწირის ფართობისა და მართკუთხედის ფართობების ჯამი იყოს ფიგურის ქვეშ მოთავსებული ფართობი ან რაღაც ამას. ესე იგი, როგორი ფორმის გრაფიკიც არ უნდა ქონდეს დენის ძალის დროს დამოკიდებულების გრაფიკი, ხო? ჩვენ თუ რაღაც T1-დან T2 დროის მონაკვეთამდე გამტარში გასული მუხტი გვაინტერესებს გრაფიკის ქვეშ მოთავსებულ ფართობს გამოვითვლით და რიცხობრივად დაემთხვა ეს გასულ მუხტს. ეხლა აქ ტრაპეციაა და მისი ფართობის გამოთვლა ცხადია მარტივია და თქვენ ყველა შემთხვევაში თუ მსგავსი ამოცანა მოგივათ, ისეთი ფიგურა მოგივათ, რომლის ფართობის გამოთვლაც ცხადია შეგეძლებათ, ხო? გამოვითვალოთ ტრაპეციის ფართობი და ეს იქნება რიცხობრივად გასული მუხტის ტოლი. ანუ ფუძეები არის 1 და 4. 1 + 4-ის ნახევარი, ან ფუძეების ჯამის ნახევარი. გამრავლებული სიმაღლე არის 3. ე ბატონო. ანუ 5 - 3-ის მეორედი, ან 7.5 ყოფილა. 7.5
7.5 კულონი ებატონობ. Ეს უნდა ვისწავლოთ ასევე ამ ამოცანისგან. Შემდეგი ამოცანა. Ხო, ეს გაჭედა, ხო. Გუშველა. Გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. 22-ე. Ისე 2016-ში. Deci, schema se gamosahul romel CD-DFZ a damokidebuli zabo condensatorze. Epsilon, scarus emzala, er, scarus igatina hova. Cauxelul trare condensatori. Condensatori are ori, se umartive si putca li condensatori are ori, putca li paraleluri, pipitevi, maciori dielectric. Tu dielectric, maciori se se gheaia caris, care mo s-a dat deni argaris. Anu, ehla am trece ce deni argaris. Tu am trecut și deni argui cineva, și să vom să dergi în agubis bolobze, zavo argui cineva. Într-o dată, dergi în agubis bolobze, zavo, și guzi la gamutorot, eri sada deni zalis, n-am vrut, dar deni zala tu aragok, și se ghiți în agubis bolobze, zavo sarago. Anu, ce e? Ehla, tu dau acum de electromamdrobel zalas, an deni scarus, tu gauk se nimtro, deni scarus electromamdrobel zalaris, mi șigni zavo, plus mi zgare zavo. Da, tu gavi xenep trom, nesegi. Denis Carus șignit zavu asev gamoituleba, treci Denis Ada, șigați în agobis namravlit, da, treci Denis Radga Narabok, ca să gebi mizez gamo cu tuit, ho. Amitom, mesec nu lik neba. Segi, gamoțul șigat zavu nulia, este uria Aragok, da, Denis Carus electromamdrabel zara, pirda pir miz garet arsebuli zavu stolia. Segi, ai am Denis Carus garet, Zaboa შეიძლება იყოს ერის ბოლოებზე და ცეს ბოლოებზე, ანუ წინაღობის ბოლოებზე და კონდენსატორის ბოლოებზე. Წინაღობის ბოლოებზე რო ზაბო არ არის, უკვე თქვით, ესე იგი დარჩა კონდენსატორი, ხო? Ანუ აი ამ დენის წყაროს გარე წრეში ზაბო არის კონდენსატორზე მოდებული და ეს გარე ზაბოა პირდაპირ ეპსილონზეა მხოლოდ დამოკიდებული და მეძე არაფერს. Ანუ აი მხოლოდ ეპსილონზე იქნება სწორი პასუხი. Კარგით. Შემდეგი ამოცანა Acat, amuleul amuțana. Se gândește, mă gândesc, textuete amuțana amuxen. Orieținai din natura, romlepsat, ateria, oras, ormoții, volti, da, samoții, vati. Ertmanet შეუერთეს მიმდევრობით და ჩართეს 240 ვოლტი ძაბვის ქსელში. Რა სიმძლავრეს მოიხმარს ორივე ნათურა ერთად? Აი მაგაზეც გავამახვილოთ ყურადღება, ეხლა რას ნიშნავს ატერია 240 ვოლტი და 60 ვატი, ხო? Ნებისმიერ ელექტროხელსაწყოს, რომელსაც იყიდით, ესეთი დაინახოთ, რომ ზედ ატერია ძაბვა და სიმძლავრე. Ეს არის ძაბვა, რომელზეც განგარიშებულია Anu romelzec, unda chartot, an, am zaboze metze, am chartot, ore gafuchteba. Da, tu am zaboze chartot, mere maximalurat, kargati mushaobs, da, ganavitareps, maximalur simzlavs. Da, es maximalur simzlavs, ras, ra cheileba ganavitaros, ari aseve is meore tsartsera, anu 60 vati. Esegi, naturas tu atseria 200, modi ese davzert, u nuli udris 240 volti da n nuli Udris 60 ვატი, ხანდახან ამას ნომინალურ ძაბვას და ნომინალურ სიმძლავრეს უწოდებენ ხოლმე. Ეს არის ძაბვა, რომელზეც გაანგარიშებულია, გათვლილია ეს ნათურა და ეს არის სიმძლავრე, რომელსაც გამოიმუშავებს თუ აი ამ ძაბვაზე ჩავთვლით და თუ უფრო ნაკლებ ძაბვაზე ჩავთვლით, ცხადია ნაკლებ სიმძლავრეს განავითაროს ნათურა. 60 ვატიანი ნათურა ყოველთვის 60 ვატს კი არ განავითარებს, 60 ვატს განავითარებს თუ იმ ძაბვაზე ჩართავ, რა ძაბვაზეც ის გაანგარიშებულია, ანუ თუ 240-ზე ჩართავ ჩვენ შემთხვევაში. Ეს ორი აი ამ ორი მოცემულობით შეგვიძლია დავადგინოთ ნათურას წინაღობა. Ჩვენ ხო ვიცით რომ თუ ესე იგი 240 ვოლტ ძაბვაზე ჩავთავთ, მერე u ნულ კვადრატი გავყოთ r ნულზე, ანუ ნათურას წინაღობაზე იქნება n ნული. Ანუ ვამბობთ რომ ამ ძაბვაზე აი ამ სიმძლავრეს განავითარებს. Ანუ აი ამ ფორმულიდან ჩვენ დავადგენთ r ნულს, r ნული იქნება u ნულ კვადრატი შეფარდებული n ნულთან. Მოდი ბარემ რიცხვები ჩავსვათ და R0 გამოდის 240 ჯერ 240 გავყოთ 60-ზე, ხო? ნულები შევკვეცოთ, 24 და 6 იკვეცება და 4-ია, 4 ჯერ
ოთხჯერ 240 რამდენია 800 და 160 ხო? 960 ომი. კარგი. ეხლა ეს ორი ნატურა შეაერთეს მინდევრობით ერთმანეთთან და ჩართეს 240 ვოლტი ძალის ქსელში. ალბათ შევაერთოთ ორი ნატურა, ერთი და მეორე მინდევრობით და შევაერთოთ ჩავთოთ იგივე უნულ ძალის ქსელში 240 ვოლტი ძალის ქსელში და ჯამური სიმძლავრე, ანუ ორივე ნატურა ერთად რა სიმძლავრეს მოიხმარსო. ეს ჯამური სიმძლავრე იქნება ესე იგი ჯამური ძაბვა რაც აქვს უნულ კვადრატი 240 კვადრატი გავყოთ ჯამურ წინაღობაზე. ჯამური წინაღობა იქნება 2 ცალი r0, არა? ანუ 2-ჯერ r0. ხო. ეს იქნება 240-ჯერ 240 გავყოთ 2-ჯერ აი აქ ლა აქ 960-ის ნაცვლად ისევ 4-ჯერ 240 დავწერ, კარგად იკვეცება მე. 4-ჯერ 240. 240 და 240 შეიკვეცება. სადია 24 შეიკვეცე 240 მთლიანად 8-ზე შეიკვეცება და ეს იქნება 30. ხო? 240 და გავყოთ 8-ზე იქნება 30. და ეს იქნება 30 ვატი, არა? არის პასუხებში მე მგონი არის კი ბატონო. კარგით, ეს იყო 2016-ის 23, ხო? კი ბატონო. ესე იგი, ჩვენი ლაივი მე მგონი გასასრულს მივახლოვდა. მომდევნო ვებინარზეც მე ვიქნები, ანუ ხუთშაბათს გვექნება მაგნეტიზმი თემად და 12 საათზე ხუთშაბათს ვებინარს ასევე წარუძღვები მე. იმის მომდევნო ვებინარებზე უკვე 4 ვებინარი იქნება დარჩენილი მე და ჩემი კოლეგა ზურაბ ბერია. განვიხილავთ კომპლექსურ ამოცანებს, ანუ ამოცანებს, სადაც უკვე სხვადასხვა თემები არის თავმოყრილი, ეს ძირითადად იქნება ეროვნული გამოცდების ბოლო ამოცანები, ეს ხო ეგრეთ წოდებული ხუთგულიანი ამოცანებს უმეძახით ხოლმე ასე ვთქვა. ანუ მომდენო ვებინარზე ჩვენ პროგრამულად მოურჩებით ასე ვთქვა საუბრებს, ბოლო თემა იქნება მაგნეტიზმი და ელექტრომაგნიტური რხევები და მე უკვე გავაგრძელებთ როგორც შეთანხმდით კომპლექსურ ამოცანებზე კიდე 4 ვებინარი იქნება იმის შემდეგ. კარგად ძანდებოდეთ ხუთშაბათამდე, ნახვამდის.